gloire est arrivée. Contre nous de la tyrannie, l'étendard sanglant est levé. L'étendard sanglant est levé. Entendez-vous dans les campagnes mugir ces féroces soldats? Ils viennent jusque dans vos bras, égorger vos fils et vos compagnes. Aux armes, citoyens, formez vos bataillons, marchons, marchons, qu'un sang impur abreuve nos sillons. Zasxma, gaisma Marsele zasxma, garet tsvims da gadatsema preseviu Giegavridis da Mamuka Bakuriastan ertat, romelis ase mogenatrat da darzunebuli var vinc aris chveni aktivuri maqurebel nanduvat moenatreboda es gadatsema, kval tkventan aris eterši da tanat zalen saintereso dros, nu mkonda mtsire shvebuleba aviget Mamuka, me da Mamuka mtsire shvebuleba tan plius davelodet im peripetieps, radganats sakmaud bevri zvrebi mokhda am periodshi, rats chven eterši ar viqavit, zalen bevri ragatsebi იცოლაკი იყო მიდი მოვდივარ პარტიიდან პარტიაში დაშლები შეკრები რაღაცა ახალი ბლოკები შექმნა სხვადასხვა მოვლენები სხვადასხვა ისეთი საინტერესო მოდით ესე ვთქვა როგორც ჩინურ წევლაში ახალმე საინტერესო დროში გეცხოვროთო აი ზუსტად ესეთი საინტერესო პროცესები მიმდინარეობდა და როდესაც ყველაფერი გავიდა უკვე ფინიშის წინა ხაზზე იმიტომ რომ რაღაც სამკვირამდე ნაკლებია რა თუ აღწდები დარჩა იმ არჩევნებამდე რომელმაც უნდა გადაწყვიტოს მომავალი 4 წლის ბედი თუ ესე ვამბობ თუ მანამ კიდე რაღაცები არ შეიცვალა და არ მოხდა ყოველ შემთხვევაში აი ეს დღეები რჩება და ჩვენ ვიქნებით თქვენთან ძალიან ხშირად ჯერჯერობით კლავ ესე კვირაში ერთხელ გავაგრძელებთ მაგრამ თუ მე რატომღაც გგონია რომ მოითხოვ საჭიროება შეიძლება ყოველ მოუმატოთ უფრო გავახშიროთ კიდეც ჩვენი თქვენთან ურთიერთობა და პირველ რიგში მაინც მინდა სასიამოვნო და პოზიტიური ამბით დავიწყო მე მინდა მივლოცო ყველა მოსწავლეს ყველა სტუდენტს ყველა საბავშვო ბაღის ახსნაზე სხვა იმდენი დღე და რა თქმა უნდა უსურო მათ წარმატება კარგი სწავლა კარგი სწავლა იმიტომ რომ ერთადერთი რამ რაც არის ქვეყნისთვის და თავად მათთვისაც სასარგებლო და გამოსადეგი ეს არის სწავლა. და ასევე მშობლებს, პედაგოგებს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პედაგოგებს ყველას დასაწყისი იმ დიდი გზის, რომელიც მათ წინა აქვთ გასავლელი. და დავიწყოთ არა, მამუკა, დღეს ჩვენთან ერთად გადაცემაში არის მოწვეული თანაწამყვანად, იმიტომ რომ ჩვენ ეს სტუმრებს არ ვეძახით ხოლმე. თანაწამყვანად მოწვეულია ჟურნალისტთა კავშირის თავმჯდომარე, ჟურნალისტი თავადაც პროფესორი, რა თქმა უნდა, ბატონი ჰამლეტ გეგია და რომელიც ასევე არის ვაკის ის გაყოფილი რომ არის მეორე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი, დამოუკიდებელი მაჟორიტარობის კანდიდატი, რაც საკმაოდ საინტერესო პრეცედენტია, იმიტომ რომ დამოუკიდებელი მაჟორიტარობის დამოუკიდებელი კანდიდატები მე წინა არჩევნებზე არ მახსოვს საერთოდ, შემდგომ საკრებულოში ერთადერთი ვინ გაბედავდი? ხო, ვინ გაბედავდა? ისე ჟურნალისტი საკრებულოში ჩვენ ისიც ხო ჟურნალისტი ჟურნალისტები თუ არის კრონ ხოლმე დამოუკიდებელ ასე ვთქვათ კანდიდატობას, მაგრამ ამაზე შემდგომ დღეს ჩვენ ფაქტობრივად ამაზე არ გვექნება ბატონ ჰამლეტ საუბარი. ეს არ ეწევის სხვა შორის მაკუთხით არანაირ დღეს თქვენზე და თქვენს არჩევნო რაღაც პერიპეტიებზე ნამდვილად არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში, რაც მე და მამუკა არ ვიყავით პირდაპირ ეთერში, მართლაც საკმაოდ ბევრი რამ მოხდა მეორებ ამას და პირველ უმთავრესი მამუკა და ბატონო ჰამლეტ, რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ეს არის ახლა წინა საარჩევნო გარემოა. ვაკის მაჟორიტარი ძანდებით მაცხოვრებელიც ასეც თბილისის მაცხოვრებლები ვართ ჩვენც და ყველანი და საკმაოდ დაიძაბა პირველ რიგში ამ წინა საარჩევნოდ, ნუ კრიმინალური ვითარება რაღაც დაიძაბა ძალიან. მოხდა რაღაც ბევრი ისეთი შემზარავი ფაქტი, ეგრ გუშინაც ჯაღამით ჭავჭავაძის გამზირზე კიდე გასროლა იყო და ეს გუშინდელი გასროლა არ ვიცი კი არა მოხდა. იყო გასროლა მოხდა დაჭრეს ფეხში, ნუ გვარი სახელი არ ვიცი, რაღაც მიქნია და გადაყვანილი იქნა და დღეს რაღაც ისეთი განცხადება მაინც და მაინც ინტერნეტში რასაც ვადევნებ თვალყურს არ შემხვედრია, მაგრამ ნუ ფაქტია რომ მოხდა ასეთი რაღაც. და ყველაზე მთავარი არის რომ და ერთი კიდევ სამტრედიის აი საშინელი ტრაგედიის ერთ-ერთი მთავარი მონა
ნაწილე, გუშინ ჩაბარდა პოლიციას, გოდერძი. დია, ეგეთ პოლიციელებს ჩვენ ბავშვობაში, ბავშვობაში არა, ახალგაზრდობაში ძაღლებს ეძახოდნენ და მე მგონი შესაფერისი სახე. კი, კი, აი ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა და ის დაგასწა. ძაღლს რა თავაზებ შეურაცხყოფას ისეთი ძაღლები არიან. აი ამასთან დაკავშირებით, აი ამ ვითარებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ ისმის მოსაზრებები როგორც ინტერნეტის მეშვეობით, ისე საზოგადოებასთან ხა ურთიერთობის დროსაც და რაღაც ყველაფერო, ეს არის რაღაც ну арасантароб организацию გამოთქვამე თავიანთ რაღაც მოსაზრებებს სხვადასხვა, მაგრამ მე მინდა აი ჯერ ჩემი მოსაზრება დავფიქსირო და შემდეგ თქვენ მინდა კითხოთ და გითხრათ ეს და ძირითადი აქცენტი მაინც კეთდება იმაზე, რომ ეს არის წინასაარჩევნო ვიღაცის დადგმული, ვიღაცის გაკეთებული, ვიღაცის რაღაც ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არანაირი ფაქტები არ გამაჩნია ამისი და ვერანაირად ღმერთი ჯული მე ცოდვას ვერ ავიღებ ვერანაირად ჩემ თავზე, მაგრამ მე მინდა ვთქვა ასეთი რაღაც. ის, რასაც ჩადიოდა ის გოდერძი, რაგვარი იყო ის პოლიციელი. ის პოლიციელი. იცი მაგის ვერსია რო ვიცი მე, მისი ადვოკატისგან აბსოლუტურად და რაღაც. ხო, თქვი შენ ერთ ძალიან საინტერესოა, რაც არის ალბათ ძალიან სამასხვინო, მე დავამთავრებ ჩემმას, აი ბროფა. ჩვენ ყველა, ეხა არც მე ვარ პატარა ბიჭი, არც აქარცხედან და არც მაყურებელი არ მგონია რომ იყოს პატარა. ყველა ვიცით თუ რა ხდებოდა კომუნისტების დროს, რა ხდებოდა მანამდე, წაგვიკითხავს და ვიცით რა ხდებოდა შემდგომ. საერთოდ პოლიციის მაშინდელი მილიციის შემდგომში პოლიციის ერთ-ერთ ბერკეც წარმოადგენდა სწორედ ზეწოლა. სწორედ ზეწოლა და როდესაც დღეს არის საუბარი რაღაც სისტემურ და ეს სისტემური დანაშაული არ არის, ეს გენეტიკური დანაშაული, მოდით ასე ვთქვათ, ეს არის გენეტიკური გადმონაშთი. ტრადიციული იქ ჩადება კომუნისტების პერიოდიდან მოდიოდა. უშიშროების იმაში იყო გაბატონებული, ავტომატურად გამოვიდა და გააგრძელეს, ესე იგი, ახალიო კარგად დაიწყებული ძველი რაღაც. ეს არც არასდროს არ დაკარგულა, ეს იყო ფაშას დროსაც, მერეც მერ კომუნისტების დროს შეიძლება იარაღის ჩადება არ ყოფილიყო უფრო ისეთი აქტიური, იმიტომ რომ მაშინ იარაღი ძალიან ისეთი ნაკლებად ხელმისაწვდომი იყო ყველასთვის და ყველაფერი, მაგრამ სამაგეროდ შემდგომ აი დემოკრატია, ასე ვთქვათ, და გარკვეულმა ისეთმა თავისუფლებებმა მოიტანეს ის, რომ მოსახლეობას ბევრად უფრო ადვილად მიუწვდება ხელი, ვთქვათ, იარაღზე, ვიდრე მაშინ. არა, ჩემი კეთახვე, მაგრამ სიახლეც ხო იყო, ცოტხები ეს გამოგონება. არა, ეს რა თქმა უნდა, ეგ შემოქმედებითი ის არის და ამიტომ, როდესაც საუბრობ და იმაზე რომ ეს არის სისტემური დანაშაული, ეს არის ერთი ვთქვათ მინისტრის ან ვთქვათ რაღაც ჩინოსთვის, არა არავითარ შემთხვევაში. აქ უნდა მოხდეს საერთო სისტემური ცვლილება და საერთო სისტემური ცვლილება ვერ მოხდება ვერაფრით, თუ არ მოხდა სახელმწიფო ძირეული გარდაქმნა. იმიტომ რომ როდესაც შენ თუ გინდა რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს არის ჩემი აზრი და მამუკაც და ბატონ ჰამლეტის თვითონ დააფიქსირებენ თავის მოსაზრებს, თუ არ იქნა ნორმალური ეკონომიკა, თუ არ იქნა ადამიანის უფლებები და ნორმალური სასამართლო, ანუ ნორმალური სასამართლო, თუ არ იქნა ნორმალური განვითარების შესაძლებლობები, ყოველთვის იქნება სახელმწიფოს ყველაზე მთავარი ბერკეტი პოლიცია და პოლიციას ყოველთვის იქნება ხელში ის ბერკეტი, რასაც ქვია ზეწოლა, რასაც ქვია წამება, რასაც ქვია ჩადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ჩემი მოსაზრება. კეთილი, რა თქმა უნდა, გია უდავო ჭეშმარიტება, მაგრამ ყველაფერი ეს ვერც ვიტყვი რომ კარგად დავიწყებული ძველია, რაც დღეს ხდება. ეს არც შეცვლა, არ დაწყება, არ დავიწყებულა. ხო, რაც ანუ კომუნისტი ოპერი, კომუნისტების პერიოდის ოპერი, შემდეგ შევარდნაძის დროინდელი ოპერი, სააკაშვილის დროინდელი ოპერი და დღევანდელი ოპერიც ერთი მეთოდიკით მოქმედებს. აქ არის სხვადასხვა რა, იცი? ბერკეტი ერთი და იგივე აქვს, თუმცა ვინ რა სიმძლავრით მოუჭერს, ხო? ამ პოლიციელს რომ მიცე უფლება, როგორც მიხეილ სააკაშვილმა მიცა მაშინ უფლება პოლიციელებს, რომ სრული განუკითხაობა, ძალადობის მხრივ აბსოლუტური კარტ-ბლანში. ძალოს თუ როგორც კი მიცემს, მიეცემა პოლიციელს ამის უფლება დღესაც. ზუსტად იგივე მორალის ადამიანები მუშაობენ პოლიციაში და მეტწილად იგივე ადამიანები მუშაობენ. ანუ ისინი არსად არ წასულან, ზუსტად იგივეს გააკეთებენ. ფაქტი სახეზეა. როგორც კი და სხვადასხვაში სამტრედიის პოლიცია ეს არ არის ერთეული შემთხვევა. და იყო იქ ძალიან ხშირად
ძალიან არის ფაქტები ძალადობისა დაკავებულ ადამიანებზე, მოქალაქეებზე ძალადობისა, შანტაჟისა. ძალიან ბევრი ფაქტია ამისი დაწყებული. არა მხოლოდ მეხა სააკაშვილის პერიოდიდან დღემდე გავიხსენებ, თორე ალბათ რაღაცა ამ ქალაქის პოლიციას რაღაცა ის აქვს თავისი ხელწერა სისასტიკის მიმართ და ეს ძალიან სამწუხაროა. სხვადასხვა რეგიონებში პოლიციის განყოფილებები არას დაგიდებენ, ალბათ განათლების დეფიციტის გამო და არ ქონის გამო, არიციან რომ პოლიციელმა როგორ უნდა იმოქმედოს. სხვადასხვა ინტელექტის დონე პოლიციაში, ეს არ არის ჩემი სიტყვები, არც გაბრაზებული ადამიანის სიტყვები, ამაზე ძალიან ბევრი ორგანიზაცია საუბრობს, ვისაც აქვს შეხება პოლიციის, ვის სწავლობს პოლიციის მოქმედებას, ადამიანის უფლება და დაცვითი ორგანიზაციები და სხვა და სხვა, მათი განათლება საკუთარ სპეციალობაში არის ძალიან დაბალი. მათი IQ, ინტელექტი არის ძალიან დაბალი. აი ხა მე ხშირად ვამბობდი ხოლმე გეჩვენე რადიო გადაცემა რომ მქონდა რომ ბატონო კარაკულევების საფუძველი არსებობს, ეგ კი არა, მე თუ არ ვცდები ზუსტად ვიტყვი, ჟან-ჟაკ რუსოს ფრაზაც არის ასეთი, რომ ყველაზე დაბალი თქვა განათლების არის ძალისმიერი ძალოვანი ანუ თანამედროვე კულევები არ არის, მე ბაბატია რო ჩვენ ჟან-ჟაკ რუსოს მე ძალიან ბევრი კულევა შეხედრია, ეხა უბრალოდ ესე სპეციფიურად და ეხა ამ თემაზე სასაუბრო აუბრალოდ რომელ გოლზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მე დაგეთახობ ერთ რაღაცაში, რომ ადამიანი პროფესიას მარტო მოდიდან გამომდინარე კი არ ირჩევს, არამედ შინაგანი მოტივაციიდან და ქვეცნობიერიდან. მაგალითად არის ადამიანები, რომლებიც არ წავლენ პოლიციაში, იმიტომ რომ არ შეუძლიათ ადამიანს დაიჭირო, იმიტომ კი არა რომ დაუშვა დასაჭერი არ არის. აუ ესე არიან ადამიანები, რომლებიც ვერ გახდებიან ქირურგები, იმიტომ რომ სისხლის სიმაზე გულივნის დიდი და ალერგია ემართებათ. ამიტომ თვითონ ეს ისეთი პროფესია პოლიციელობა, რომ განსაკუთრებულ ფსიქოლოგიურ თვისებებს მოითხოვს და მაინც და მაინც ახლა გაჩნია რა რგოლის არის და როდესაც შემსრულებლებზეა საუბარი, შემსრულებლები რა თქმა უნდა არის განათლებული, მით უფრო ნაკლებად ექვემდებარება აი კანონს და შესაბამისად სამთავრობო და სატელეფონო სამართალს, ხო? ამიტომ მე გეთახვები იმ მოსაზრებაში, რომ სამწუხაროდ ეს ინტელექტი ქვედა რგოლებში შეიძლება მართლაც არის დაბალი, იმიტომ რომ და ზედა რგოლებში, ზედა რგოლებში არ ვიცი მე. აი მოდი ნახოთ, ნამკა უკაცრავად მე ერთ რაღაცას ვიტყვი, ვთქვათ კომუნისტების დროს ვინ მიდიოდა მილიციაში სამუშაოდ? გაიში, ვთქვათ, დავანებოთ ამ ოპერებს და იმიტომ რომ იმ ოპერებს კიდე თავისი რაღაცები. გაიში ფეპეში. ფეპეში, იმიტომ რომ ფული უნდა ეშოვა. ჩეულებიათ, გაიში უნდა ეშოვა. მას ფული, ეს არის, აი ეს იგივე შევარნაძის დროს გაიში, ან პოლიციაში მიდიოდა, იმიტომ რომ რაღაც ფული. არა, პოლიცია უნდა გადაეხადა ფული როეს. პოლიცია უნდა გადაეხადა, რა თქმა უნდა, იმას როეს და უნდა ამოეღო ეს თანხა. აი ვთქვათ, იგივე შევარნაძის დროს და მერეც, აი როდესაც დაიწყო ეს, ვინ იყო აი ჯიხურლო ჩაგედგა ჩეულებრივად, იქ უბნის პოლიცია სადაც დგამდი ჯიხურს ან რაღაცა, იქ ჩეულებრივად უნდა გეხადა. მე ვიცი ჩემი ნათესავები, რომელსაც ხოლმე მეტროს ამგვართან, ისინი მეტროს იმ პოლიციას ყოველ თვეში უხდიდნენ თუ დღეში. პოლიციის რაღაც ინტელექტი მაშინ არ ჭირდებოდა. იყო ფულის საშუალება. იმას საერთოდ არ აინტერესებს და იმ ადამიანს, ვინც აქ იმ ჩემი ნათესავების გან ყოველ დღე უსლარიდან და მე გაიზარდა. ახლა ფულს ხარ შეულებენ ეს პოლიციელები, რატო ასრულებენ დავალებებს? პლუს ისა. დავალებებს ასრულებენ, იმიტომ რომ დაუნებულება, რომ აქ საუბარი იყო იგივე თქვენ რომ ძანეთ ახლა, რომ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, ეს ფაქტორი სადიზმია. როდესაც შენ მარტო კანონს კი არ აღყვე, არმე შენი მოთხოვნილება არის, რომ სადისტურ მდგომარეობაში, ესე იგი, აყენებ ადამიანს და შენ ეს ქსიამონებს. თორეს კანონის საფუძველზე ეს ადამიანი საზოგადოებისთვის საშიშია. თუმცა არის პოლიციელი, ეს უკვე საშიშია. იმიტომ საერთშია მან ეს პროფესია, რომ მიდრეკილება ქონდა. მაგრამ ბატონო, ხო შეიძლება ვიმეორებთ, რომ შეიძლება სულაც არ იყოს ესეთი ცუდი ტიპი და მერე გახდა, იმიტომ რომ ეს არის სისხლის გადასხმის. საინტერესო ფაქტი. ხო, ეს სისტემის ხო იყო და სხვანაირად ვერ მუშაობდა. კეთა, აი მაგალითად ავიღოთ ფაშიზმი გერმანიაში. გერმანია იყო ერთ-ერთი რაღაც კულტურა და რაღაც ფილოსოფია, ფსიქოლოგია ყველაზე წარმატებული ევროპული ქვეყანა და მოხდა სასწაული, ფაშიზმმა გაიმარჯვა და თან ესე იგი ათეული მილიონობით ადამიანებს ისე ხოცავდნენ ინტელექტის მქონე ერი, რომ ქალსაც კი არ ახამხევდნენ. პირიქით, ფილოსოფიური მეუძღვნეს ტრაქტატები, ეს აუცილებელი იყო ამ ერის გადარჩენისა და წარმოჩენისათვის. ესე იგი, აქედან გამომდინარე, ინტელექტზე კი არ არის დამოკიდებული, დამოკიდებული არის სისტემაზე. სისტემა შეუძლია ადამიანი აქციოს როგორც პაციფისტად, ხო? კი ბატონო, ისე ასევე სადისტ.
Am polițiști, zidmetat humanurat gaz, am martrebind, zidmetat humanurat dasgian. Și ești bă, pirobiti s-a înjelit. Ce înseamnă? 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 Romelis თვითმკვლელობამდე მიიყვანა სასტიკი მოპყრობითა და შანტაჟით თურმე ანუ ესე იტყვის მოპარა მეზობელს მობილური შემდეგ შემოვიდა საჩივარი პოლიციაში ამ პოლიციელმა დააკავა ეს ადამიანი და როგორც კრიმინალი და შემდეგ აიძულებდა რომ თუ გინდა რომ მე შენ რაღაცა სიხლის სამართლის პასუხისგებაში არ მიქცე ითანამშრომლე ჩემთან ანუ ამათ უნდათ რა ეხა ამ დაკავო გულ პოლიციას და მის ადვოკატს როგორმე გადაიტანონ აქცენტი იმაზე რომ ნუ ამას საკუთარ უფლება მოსილებებს გადააჭარბა რადგან აგენტის ეხა აგენტურაზე მუშაობა პოლიციის ბუნებრივია ესეც უნდა იყოს რომ დაარღვია ეს პრინციპები რა პრინციპებითაც ან
კანონით მან უნდა იმუშაოს დაუშვა აგენტურაზე და როგორ გადაიბიროს კრიმინალი და ასე შემდეგ. ხო, აი აქეთ უნდა წაყვანა, ანუ თვითმკვლელობამდე მიყვანა, საერთოდ უნდა გამორიცხონ და დარწმუნებული ვარ, რომ პროკურატურა იქთან გაიზიარებს. იქ გასამართლება სამტრედი სადაც დანაშაულია ჩადენილი. ხო, იქ ყველა ერთმანეთის აი ეს არის კლანი. კლანი, კი ბატონო. ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს ანუ მისი ბრალდების მხარე უბრალოდ დაზარალებული პოზიციები უნდა დაიცვას, ალბათ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ან პრინციპულმა რომელიმე ორგანიზაცია, რომელიც არ დათმობს ამას, არავითარ შემთხვევაში. ეს პოლიციელი უნდა გასამართლდეს სამაგალითო. მუნდირის ღირსება არ ქვია, რითაც შეიძლება რომ შეიფუთოს ეს. მუნდირის ღირსება არ იქნება ეს. ეს არის სწორედ აი კლანის და იმ მუნდირის სირცხვილი იყო, მე მგონი პოლიციის სირცხვილი იყო ესეთი ადამიანის მუშაობა, ისეთი ადამიანების მუშაობა, რომლებიც სააკაშვილის პერიოდში ადამიანებს აწამებდნენ და ხოცავდნენ და პოლიციელის მუნდირი ეცვათ მათ. ხო, ეს არის პირიქით ალბათ ყველაზე დიდი უღირსობა და სამართლის პოლიციის ავტორიტეტის დისკრედიტაცია დღეს საქართველოში, რომ მსგავსი პოლიციელები კიდე არსებობენ, საბჭოთა გაზულუქებული კომისრები კიდე არსებობენ, რომლებსაც შეუძლიათ თუნდაც დამნაშავე ასეთი სასტიკი მეთოდებით გამოათხოვონ სიტუაციას. გეთახოე, მაგრამ იმ ადამიანებმა რა ქნა, რომელსაც ისეთი ვაჩკაცობა არ აქვს, თავი მოიკლა. ისინი უკვე აი სწორედ ასეთი ბოროტმოხმების ფორმებია, ისინი ისა თელი ცხოვრება ცხოვრობენ შემდეგ სინდისის ქეჯნაში. ეხლა აქედან გამომდინარე, სხვა შორის ის ადამიანები, ვისაც სინდისის ქეჯნა აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გაუძლეს ამ ზეწოლას და იძულებული იყო რაზე თანხმდებოდნენ, თუ აგენტობაზე არის საუბარი, მე არ ვიცი, მაგრამ რაზე არის საუბარი, მაგრამ მე რატომ გაგგონია რომ ის ადამიანები, ვისაც აი ამ მიმართულებით თვით ისინი ჩემი საძის საზოგადოებისთვის ძალიან საშიში ფენომენს წარმოადგენენ და რატომ? იმიტომ რომ შენ საკუთარ ნამუს თუ როდესმე გაურიგდები, ეს იქნება დამღუპველი შენთვისაც პირადად და ქვეყნისთვისაც. არ შეიძლება სხვა ჩურს იყოს მიდგომა, რომ როდესაც მოღალატე მიდიოდა მტერთან და ესე იგი საკუთარ ჯარს ან საკუთარ ხალხს ღალატობდა, კი გამოიყენებდა მე თავს ქვეთავდნენ ვაჟკაცებს მაშინ ეწოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პირველი რაშიც აი ჩვენ თანხდებით ალბათ, რა თქმა უნდა ეს არის სისტემური და თვითონ პოლიციაში სამწუხაროდ ეს ინერციით მოდის ეს სისტემა, ყოფილი მთავრობის დროს განსაკუთრებით გამოიკვეთა, იმიტომ რომ მართვის ხელოვნება სამწუხაროდ ემყარება სამპრეცის გარყვენი დაიბატონე, გათიშე დაიბატონე, ხო, გააღარიბე დაიბატონე. გააღარიბება სხვა ჩურს კარგად იყო გამოყენებული, გარყვნის კარგად იყო გამოყენებული, გათიშე და გაბატონე იმთავრობის დროს. ეხლა ესე იგი, რა შეეხება გარყვენი, არ ვიცი, მაგრამ გარყვნა არ არის, როდესაც ადამიანს არ უნდა და შენ აიძულებ და იმას აკეთებინე, აუცილებლად ცოცხლი უნდა დაიჭირო, მორალური ჩემი საზრისით მორალური გარყვნა და მორალური პრინციპების დარღვევა და დამცხრა ბევრად უფრო უარესია, ვიდრე ფიზიკურად ადამიანს გაუსწორ და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სერიოზული დასაფიქრებელი ფაქტი არის ჩვენი საზოგადოებისა, თუმცა ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით მაშინაც, მაგრამ ვიდრე ჩვენი თვალით არ ვნახეთ, მე მაგალითად ვერ დავწყვიტე, ვერ წარმოვიდგენდი, რომ მიხვდეთ იმისა, რომ ეს ვიცოდით ჩვენ, ხო, გითხრეთ, რომ ცოცხები და იმის დაძდებდნენ და გვიყვებოდნენ და რაღაც. ადამიანის ფსიქოლოგია ისეა, მოწყობილი ვიდრე ხელწარში ახერხე, ხო? ვიდრე ჩვენი თვალით არ დაინახო, არ გინდა რომ დაიჯერო, იმიტომ რომ საერთოდ უბედურობის დაჯერა, ყველა ვიცით რომ მოკვდავები ვართ, მაგრამ არავინ არ ფიქრობთ რომ მოკვდებით, ხო? ასე არის რა, ვიდრე შენ თვითონ არ შეგეხება, მანამდე ვეგზობარ, არიან ადამიანები, რომლებსაც ბუნებაში აქვს, პაციფისტებიც არიან, ალტრუისტებიც არიან, სიყვარულით არიან გაჟღერთილები და აქედან გამომდინარე წინასწარ გრძნობენ, რომ რაღაცეერად მოქმედებენ, რომ ეს არ მოხდეს. არიან ასეთი ადამიანები და მათ შორის სხვა ჯორის მედიაც უნდა იყოს მოწოდებული, რომ ჩვენ ფაქტობრივად რატო ლაპარაკობთ? იმიტომ ლაპარაკობთ, რომ კიდე რაღაცა პრევენცია მოხდეს, საზოგადოებრივად გავსი რაღაცა აღარ განმეორდეს, რომ ჩვენ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ახალგაზრდას სულიერებას წართვევ, როცა მას ქალიშვილობას წართვევ, ძალეთ ხო ეს სულიერების წართვევა, ქალიშვილობის წართვევა, იმას უკვე მორალი აღარ ჩამოუყალიბდა. ესეთი ადამიანი ყოველწაშიში იქნება. როგორ შეიძლება აგენტების ქვეყანაში, აგენტები შეიძლება ომი მოიგო, მაგრამ ომი ხო არ აგვაქვს ჩვენ მოქალაქეებთან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არა, სახელმწიფო რომის ფაქტიურად დღესაც და გუშინაც ომს უცხადებს საკუთარ საზოგადოებას, ცდილობს რომ საზოგადოება თავისუფალი ნების საშუალებით კი არ მიცეს უფლება, თავი ხელისუფლება და
დააკომპლექტოს თავისი თავისუფალი არჩევანის მიხედვით. არამედ აიძულოს, რომ საზოგადოება მასზე გააკეთოს არჩევანი. ეს სამწუხაროდ პოსტსაბჭოთა ინერცია, ჩემის აზრით. თქვენგინა თქვათ, რომ მე გეთახვევი, რომ პოლიტიზირება ხდება 60-და დამცავი ორგანოების, არა მარტო ამ თავრობიდან გამომდინარე, ნებისმიერ მხარეს აკეთებდა და ეს არ არის გამონაკლისი და ვფიქრობ, რომ მექანიზმები უნდა ჩაიდოს და მექანიზმები მხოლოდ საზოგადოების აქტიურობიდან უნდა იყოს, არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობიდან. რაღაც ერთი ორი არასამთავრობო ორგანიზაცია ფინანსური ხელშეწყობა აკუწყვეთ და დანარჩენი ქართული, ეროვნული, ვაჟკაცური, კაცური თუნდაც ხო, არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოში არ არსებობს, იმიტომ რომ შესაბამისად არანაირი ხელშეწყობა არ აქვს. ნებისმიერ ადამიანს გადაადგილების საშუალება ხონდა კონდეს, რაღაცა შემოსავალი ერთი ორი კაბიკი თუნდაც დაუშვათ ხელფაისები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოება სერიოზული გამოცდის წინაშე დგას, იმიტომ რომ ჩვენ არ ყავს ლობისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მონიტორინგის გამქორწია, ყველა არის უცხოეთი და დაფინანსებული. ეს არის ძალიან ცუდი ერთი ცხრილი და ძალიან კარგი, რომ ესენი თუ არ იყვნენ, მაშინ ხო პოლონური ვარიანტი რო გითხრა, ერთხელ გადაცემაში ყავდა არასამთავრობოების დაფინანსების პოლონური ვარიანტი, რომ ყველანი რაღაც თავისიდან ირიცხება ეს თანხა, როგორც საშემოსავლო თუ რაღაც და შემდგომ მას აქვს საშუალება ადამიანს, აი მაგალითად ჩემი ხელფასზე, როდესაც ჩაირიცხება თანხა ბიუჯეტში, მე მაქვს იმის საშუალება, რომ მივიდე ნებისმიერ საგადასახადო გაყოფილებაში და მივცე კონკრეტული მიმართულება, რომ მე მინდა იწავიდეს და არ მინდა რომ ცხოველთა დაცვაზე ორიენტირებული ორგანიზაციები ან ადამიანის აებაც ან ასე შეიძლება ასე შეიძლება ორი ვარიანტი. ესე იგი ფაქტობრივად და კიდე ერთი შეკითხვაც კი არა და უფრო სწორად ესე აი როდესაც ლაპარაკობ უკვე სისტემურ კი არა გენეტიკურ დანაშაულზე, გენეტიკურ დანაშაულზე მე ამას ასე დავარქვევდი და ჩვენ საერთაშორისო პერიოდი რამდენჯერმე იქნა და ნათქვამიც აი ჟალათებიც ის ყველაფერი და ყველა. უბრალოდ მაინტერესებს რამდენი ადამიანი მუშაობდა მაშინ სისტემაში თვითონ იგივე პოლიციაში, იგივე უშიშროებაში, იგივე თქვათ იქ რაც გქონდათ რა ეს ყველაფერი და დღეს რამდენი არიან და გარეთ დარჩენი და ბერეკი, მაგრამ ესენი გინდათ თქვათ არ მუშაობდეს იმ სისტემაში მისი მოთ წარმოვიდგინოთ რა ესე იგი ამდენი მანიაკი, ამდენი თქვათ გაბოროტები პოტენციური ყველი მოძალავა დადის ქუჩაში. კი აი მეც მივდივარ და ისიც მოდის. კია მე რა არის? მაგრამ საბედნიეროდ ბატონო ჰამლეთ უკაცრავად შეგაცვეთინე. ეგეთი ადამიანები სულით ლაჩრები არიან. ამიტომ საკუთარ ინიციატივას ისინი ვერ გამოიჩენენ ველასოთვის ძალადების მიმართ, სანამ მათ არ ეკნებათ თავისუფალი ისეთი საშუა უფლებები. ესე იგი ადამიანები გააკეთეთ. ესე იგი ეგენი გამოდია როგორ ვიცი, როდესაც აი თქვათ იყო ესეთი რამდენ ვიღაც აგენტს ჩანერგავდნენ და ერთი 20 წელი არიყენებენ ის არის იქ ცხოვრობს მუშაობს რაღაცა რეზიდენტი და როგორც კი დაჭირდებათ მაგრამ მოდი ერთი რაღაცას თქვათ რომ აი სხვადასხვაის კაცი ჭამიობა ცხოვრთა სამყაროშიც ეს არის დაავადება ესე იგი კაცის თუ გასინჯა მერე მას ვეღარ გადააჭრა. ეხლა რა არის? როდესაც შენ სადიზმისაკენ უბიძგებ ადამიანს, ხო? ის უკვე ამ სადიზმს ეჩვევა და ვეღარ გადაეჩვა. ამიტომ ეს ადამიანი, რომელიც ერთხელ ამას ჩაიდეს, არა პოლიციაში, არამედ საერთოდ არ უნდა გააკარო ესე დაწესებულებას, სადაც შეიძლება წამებასთან რაღაცა კავშირი ქონდეს. იმიტომ რომ ეს უკვე დავა ეს ფირუსი არის. სამწუხაროდ ჩვენი ფსიქოლოგია ისეა მოწყობილი, საკმარისი არის, რომ აი ადამიანები სხვა ჩვენს ეხლა კაცჭამები არიან ზოგიერთი მომენტში, მაგრამ თურმე ადამიანმა რო ერთხელ ორჯერ გასინჯოს ადამიანის ხორცი. კი, არის უკვე ის. ვეღარ გადააჭრა. ამიტომ აქედან გამომდინარე, სიფხიზე ჭირდება ვის? ეხლა მე რო თქვა რომ სამართალდამცავ ორგანოებს მეთქი სასაცილოა. სამართალდამცავ ორგანოების მაკონტროლებელი უნდა იყოს საზოგადოება. მონიტორინგი უნდა არსებობდეს. შესაბამისად პარლამენტმა უნდა უზრუნველყოს კადრები. კადრები ჩვენგან მოდის. აქედან გამომდინარე არჩევნები იმიტომ არსებობს რომ ჩვენ ისეთი კადრები მივიყვანოთ, ვინც ესე იგი დაამტკიცებს და შეარჩევს ისე მთავრობას, რომელიც სისტემა შეცვლის. მე აბსოლუტურად გეთახვი რადიკალურად ძირეულად უნდა გატარდეს რეფორმები ყველა მიმართულებით, მაგრამ ამას ყველაფერს ჭირდება რესურსი, ჭირდება ფული, ჭირდება კადრები. ეხლა ჩვენ ლაპარაკობთ ეს საკითხზე, რომელიც ყველას ეხება. აბსოლუტურად ნება, ალბათ პირველ რიგში. ნება პირველ რიგში, ნება. კურს იმას ვიშოვით. პროგრამა ჯერ იმას ხელისუფლების ნება. უკაცრავად ერთ რაღაცას შეგახსენებთ ეხლა და რომელსაც მე 4 წლის განმავლობაში ვიმეორებდი ყოველ თითქმის ყოველ გადაცემაში 2012 წლის ზაფხულში სტუმრად გადაცემაში იყო ერთ-ერთ ტელეკომპანიაში, სადაც მუშაობდით მე და შემამკა კონსული იყო სოზარ სუბარი. და მე ვშიფრავდი შემდეგ იმ გადაცემას, რომ ზუსტად იმიტომ ზუსტად მახსოვს აი ესა, რომ ამ ადამიანმა განაცხადა ესეთი რაღაცა 2012 წლის ზაფხულია.
რომ სამართლიანობის აღდგენას და საერთოდ სახელმწიფოსგან მას არჭირდება და საერთოდ დამკვიდრებას ჯერ აღდგენაზეც არ არის დამკვიდრებას არჭირდება არანაირი ფინანსური რესურსი და არაფერი ჭირდება უბრალოდ სახელმწიფოებრივი ნება ეს არ არის ქარხანა რომ ვიღაც ინვესტორმა თუ არ ჩადო ფული მან რომ ის ვერ აღშენდება ეს არ არის რაღაც ავტომობილი რომელსაც ჭირდება საწლავი და რომ გადაადგილოს ამას ჭირდება მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოებრივი ნება და არანაირი თქვა ისეთი ბაში მაგ ლოგიკას რო გაუყვეთ გია და ბატონო ამბობთ ეს ნება არ აღმოაჩნდა სახელმწიფო ხო სამწუხაროა იმიტომ რომ ჩვენ აი პატარა ბავშვი რო სვავს მარტივ შეკითხვებს ხო რატომ არის დედამიწა მრგვალიან რატომ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ესეთი მარტივი შეკითხვა მაწუხებს 3-4 წლის განმავლობაში ყველა ვიცით ეს სტატისტიკა ეს არ არის არავის მოგონილი სასამართლო სისტემაში გამამტყუნებელ განაჩენთა პროცენტული რაოდენობა იყო 99.6%. ანუ ყოველი 100 გასამართლებული ადამიანიდან 99.6% ადამიანი მიდიოდა ციხეში, ირჯებოდა. ანუ სასამართლო მას თვლიდა დამნაშავედ. ხო, ეს ყველამ ვიცით, ეს ხდებოდა დაახლოებით 9 წლის განმავლობაში, მიხეილ სააკაშვილის მართველობის პერიოდში. ანუ არც ერთი ადამიანი არ აღმოჩნდა მართალი სახელმწიფოსთან მიხეილ სააკაშვილის მართველობის პერიოდში. ეს ნონსენსი, ეს არ ხდება. ხო, ამიტომ ყველამ ვიცით, აი ამ სტატისტიკის შედეგად მიხედვით, რომ სასამართლო სისტემა იყო დამნაშავე. ადამიანის მიმართ, ადამიანს უკანონოდ აუყვეთებდნენ თავისუფლებას, უკანონოდ უშჯიდნენ სასჯელს და ასე შემდეგ. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ ამ სისტემის შექმნელი, ამ სისტემაში მომუშავე ადამიანი, რომელმაც განიხილა მავანი მოქალაქის საქმე და ტყუილად შეთითხმილი ბრალდებით მიუსაჯა მას თან სააკაშვილის პერიოდში იყო სასჯელთა სეკრეტობის პრინციპი და უზარმაზარი რაღაცა სასჯელი 6 წალი საბურავის მოპარვისთვის 6 წალი უბრალოდ ორი გამოქონდა რა და თვითონ სამჯერ მას 18 წელი ქონდა მიჯილი და ასე მე მეგობრები მყავს რომელთაც მიჯილი ქონდათ 22 წელი 26 წელი ხო ამიტომ ისინი მადლობა ღმერთს დღეს თავისუფლები არიან ამიტომ რას ვამბობ ამ ადამიანთა პასუხის სამართლის პასუხისგებაში მიცემას ჭირდებოდა სახელმწიფოს ნება რაღა თქმა უნდა რომ მათ წინააღმდეგ დაწყებულიყო სერიოზული გამოძიება ასევე იმ პროკურორების წინააღმდეგ რომლებმაც შეთითხნეს ტელეფონის ზარის გამო მავანი მოქალაქის მიმართ ბრალი წარადგინეს ეს ადამიანი სასამართლოში შემდეგ მოთხოვეს მოსამართლეს რომ მიესაჯა სწორედ ისე როგორც ეს პროკურატურის ინტერესებში ანუ ხელისუფლების ინტერესებში იყო და შემდეგ ეს ადამიანი დაეღუპათ ხო და ამას მოყვა უამრავი ათასობით და არა ათეულობით და არა ერთეულობით ათასობით ტრაგიკული შემთხვევა ეს იყო ოჯახების დანგრევა ეს იყო ადამიანთა თვითმკვლელობა ეს იყო ადამიანთა დაინვალიდება და შემდეგ უკვე სრულყოფილი ცხოვრების ვერ გაგრძელება მათი ფსიქოლოგიური ნერვული ფსიქიური მდგომარეობის და სამუდამო დარღვევა და ასე შემდეგ ამ პროცესზე არავის მე მინდა მიუმართო ქვეყნის არაფორმალურ მმართველს ამ პროცესზე პასუხისგებლობის აღება არის დიდი გმირობა, მაგრამ ამ პასუხისგებლობიდან გაქცევა სწორედ ასეთივე დიდი ლაჩრობაა, ბატონო არაფორმალურ მმართველო. და მე ამადა ამ ჯალათების შერაცხვა რეჟიმის მსხვერპლებად, ან პირიქით კიდე უფრო ვარესი რეფორმატორებად, კარგ მენეჯერებად, კიდე უფრო დიდი ამორალური საქციელი. თანაშაულის დაფარვა რატომ ისჯება ზოგადად სამართალში? იმიტომ რომ ის არანაკ მორალურად თუ მეტად არა არანაკლებად დამნაშავე იმ დანაშაულის ჩამდენზე. დანაშაულის ხელთვის დამნაშავისთვის ხელის დაფარება ჩემის აზრით ალბათ არის არანაკლები დანაშაულა. მორალური თვალსაზრისით პირველ რიგში. მამუკა და ჩემოგია მე რა მინდა თქვა ახლა ჩვენ რომ მიზეზებს ვეძებთ არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი რაც სამწუხაროდ საქართველოში ტრადიცია თიქცა ეს არის რომ პოლიტიკა დაკავშირებულია დიდ ბიზნესთან. ეს პოლიტიკოსობა თუ ოლიგოპოლია ფაქტიურად. ხო, ეს არის უკვე შენ ხარ აბსოლუტად ყველაფრის პრობლემა. მაგრამ ფაქტორ მოიპოვებ ნატრის თვალს, ყველა თვალებში შემოგწეცინებს, შეგიძლია ფარულობა გაუწიო ნებისმიერ ბიზნესს, შეხვიდე წილებში და ამიტომ აი ეს ცდუნება, რომელიც გაჩნდა საქართველოში და საერთოდ პოლიტიკის ხსენებაც კი უკვე ბიზნესთან არის დაკავშირებული და როდესაც აი მართლაც პატიოსანი ადამიანები ბევრი არის სხვა ჩვენს პარტიებში, მიუხედავად იმისა, რომ პარტიების მიერ
ტოტალური უნდობლობა საზოგადოებაში არიან იქ პატრიოტებად, მაგრამ ჯგუფური ინტერესებიდან გამომდინარე ვერ ავლენენ თავის ებურებებს, იმიტომ რომ ჯგუფური ფსიქოლოგია ვისაც ეს მიხვდება, რა ზოლაპარაკობ ეს საკითხი და მეორეა, აი რო ხვდები ადამიანებს, ხარჯერათ არაფერს, ვერ გაუგიათ, რომ თუ პოლიტიკაში მიდიხარ, რა გინდა თუ ფული შოვნა არ გინდა. აი დაახლოებით, ესე იგი პოლიტიკას უხსენებ თუ არა? აა, ესე იგი და ერთში გიყურებს სამწუხაროდ ყველა არა, მაგრამ დიდი ნაწილი ხელებს. ხო, რო. ხო, აი იქნებ რაღაცა, ამასთანავე რაღაცა შეხვედრა იყო და ესა და იქ საუბრობდით რაღაც იქ ზამთარში გადასახადები, ხო, მეტი არის დაახლოებით 200 ლარიდან და ზემოთ იწება და ყველას გვიჭირცმეთ, კი გამეგე და გასულა ეს იქ რაღაც საუბრობდით რა. когда гасула да утке амасо ჩვენსავით უჭირცო და რა უნდა დაგვეხმარო ზოგიერთ ის კი არა თქო რომ ეს ჩვენაირი გასია და ამას უფრო მეტი გაგებ ეკრევა უფრო გოლის ხროვით მოეკიდება ამიტომ პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია უნდა გაკეთდეს ესეთი სისტემა და უნდა გახდეს საზოგადოება ესეთი გათვითცნობიერებული რომ პოლიტიკა აღარ იყოს ბიზნესი, მოწოდება უნდა იყოს პოლიტიკა. კი ბატონო, ბატონო ჰამლეთ, მას ვერ უნდა გააკეთოს ბატონო ჰამლეთ. საზოგადოება ვერ გააკეთებს, თუ კი ამის მაგალის ხელისუფლება არ მისცემს. არა, ერთი წამი ხელისუფლება არ მისცემს მაგის მაგალის არც შეიძლება. აი მე რა უნდა? ვაცლავ ხაველმა ხომ იცა ჩეხებს? ვაცლავ ხაველი? ვაცლავ ხაველი. რუფ ჩეკმა თუ იცი? არა, არ ჩეხებს. ჩეხური გაზაფხულის. არა, მე გეტყვი ერთად. ჩეხები რო აჯანყდნენ, მაშინ ვინ გაბედა? იცი ვაცლავ ხაველმა რატომ იცა და საიდან მოვიდა ეს ვაცლავ ხაველი? იმიტომ მოვიდა რომ იქ არის აი მე მაგალითად ბიზნესმენი რომელიც არის წარმატებული რომელსაც აქვს კარგი თავისისა და უყვარს ეს საქმე და მან მიაღწევ დავანებოთ თავი რა მოხდა როგორ მოხდა რანაირად მას აქვს აი რაღაც კარგი ბიზნესი თქვა უშვებს აი ამ ჭიქებს და ამ ჭიქების ბიზნესი აქვს და უყვარს ამ ჭიქის გამოშვება აქვს რაღაცი კრეატიული აზროვნება და შეუძლია ის და უცებ მე ამ ადამიანმა რატომ უნდა გადაწყვიტოს რომ წავიდეს პარლამენტში, იქ დაждდეს მისი რა გუგული მამრაძის გვერდით, რატომღაც და აი იმას წამლის გამყიდველმა ლუდის გამოსადეს დიდფულ შეულობს ეს ტიპი. არაფრით ის არ წავა არც. სუდია, კარგია, მოგწონს ჩვენ ღარიბებს, ძალიან დიდი კაცს და არა დიდფულ შეულობს, რატომ უნდა წავიდეს ის მის. აი რა უნდა იმას პოლიტიკაში? როდესაც ხარ შენ კარგი, თქვა სახიობი ხარ, კარგი მწერალი ხარ, კარგი ჟურნალისტი ხარ, შენ სტატიებს კითხულობენ, რაღაც ქუჩაში გწნობენ, რაღაც ადამიანებს უყვარ ხარ და მიდიხარ პარლამენტში. და რატო? რომ აჯანდაფაქინდა. ეს უცხოებაზე იმას კანონს უნდა უყარო კენჭი, რომლის აი გაგებაშიც არა ხარ. ფუცროი ხდიან პლუს მაგარი. და პლუს ფულსი ხდიან. პარტიაში გაგო გამსოციაში რომ მოხდე და რაღაც ათეულში და თუ ფულს არის ხდი ძალიან მაგრა იბრძვი და ჩალიჩო გადაწყვეტილების მიმღებებთან პარტიაში რომ როგორმე გამსოციაში მოხდე. კი. ცოტა არანორმალურია. რა ამბიცია აქვს ეს ამ ადამიანს? ჩვენ შევუკვირთ ეს კონტორა. არა, ეს ამბიცია არა. ესე იგი, მას არ ყარები არსის თავისი საქმე, ხო? არა, არასდროს არ ყარები. და რა დამიდის? რატომ? იმიტომ, რომ პოლის გამო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პოლის გოჩი დაუშვებიერება გამოიწვის. უფრო გააბრალოს თავი, ვინც მილიონს სიხდის სიტყვაზე გამხსნელებში, იმან 5 მილიონი შენგან ხომ დამოიღო, შენგან ხომ დამო. აბამაში რა გიჟია, რა თუნდა მასში პარლამენტში. ეს ხოთშორს 90% ისე რა უსმაურია რა ბატონო ჰამლეთ მე მაგაზე სულ ფიქრობ ხოლმე პოლიტიკურ პროცესში არა აი მე ერთ თქვენ წინაშე ვამბობ გულწრფელად არასოდეს არ მქონია სურვილი ის კი არა რომ მინდოდა და არა არასოდეს არ მქონია სურვილი იმიტომ რომ მე ვთქვი რომ პოლიტიკურ პროცესში ყოფნა მით უმეტეს საქართველოს არის ურთულესი ძალიან ბევრი რაღაც ნეობრივი პრინციპი უარის თქმა მოგიწევს და მეც მეორე ალბათ ძალიან რთული იქნება იმ სწორი ნაბიჯების გადადგმა პოლიტიკაში და მე არ ვთვლი რომ დაუშვეთ მე მზად ვარ და ანუ არ მომსვლი ამბიცია რომ ოდესმე რაღაც ამ პროცესში ჩავთ შტანგის რატომოს ისე რა რატომოს და შტანგის ძალოს აი კლავჭიდიო შტანგის თუნდაც დირიჟორს რა უნდა პოლიტიკაში მაინტერესებს ესე იგი ის თავის საქმეს არ ყარებია მანამდე რაც გააკეთე ხა ეს როგორი რაღაცა გამოდის ვიცი რომ აი ქაოს ლამაზი მშვენიერი მეუღლე გიყვარს რაღაც და უცებ წვედა რომ მიდიხარ სადღაც ბოდიში და ბორდენში. ეხა ჩვენი ოპონენტები რას გეტყვიან, იცი? რონალდ რეიგანი სახიობი იყო. არა, მაშინ მე გეტყვით აგერ უარ სახიობი იყო. კონტაქტი უნდა ბიზნეს არასდროს არ მოსულია სურვილი რომ გაარანე. სადღაც ტექნიკა და დღეს ჰოლივუდის თუ სხვა რაღაცა სოფლიოში ცნობილ მეგა ძალიან არავის არ აქვს სურვილი რომ მოხდეს პოლიტიკაში. აი ჯორჯ კლუნის არ უნდა, არ უნდა. ეხლა მეც
მოგეკბევინეთ ჩემას მოგახსენეთ მაგასთან დაკავშირებით რეიგანთან დაკავშირებით იგივე შვარცნეგერთან დაკავშირებით პოლიტიკა ეს არის მოწოდება ეს არის უზარმაზარი ნიჭი ეს არის შენი მოქალაქეობრივი გამოხატვის გვირგვინი იმიტომ რომ შენ გინდა რომ შენს მოქალაქეებს ემსახურო შენ გინდა რომ თავი გამოიჩინო შენი ალტრუიზმი შენ გინდა რომ სიკეთე გაუკეთო თქვენ ადამიანებს ეს არის მოწოდება და სხვა შორის ევროპაში ხლა ამ ბოლო დროს იქაც დაიმკვიდრდა ეს ყოფილი საბჭოთა კავშირის ბანკიერი მხარე განსაკუთრებით ევროკავშირში დიდი პრობლემები არის იქით თქო ბიუროკრატიზმთან დაკავშირებით საშინელი საშინელი თქვენ ახლა ხშირად ადიხარ და იქით მაგრამ აქ რა არის ცი ადამიანები პოლიტიკაში შემდეან მოწოდებიდან გამომდინარე შენ თუ პოეტი ხარ შენზე კი არ არის დამოკიდებული შენი პოეტი ნიჭი კარნახობ შენ და გინდა თუ არ გინდა მაინც დაგწერს ლექსი თვითონ წერსო აქედან გამომდინარე მივხვდით იმისა რომ რიგით სამსახურში რო იყო უფრო მეტი ხელფასი გექეი კი უმუშავრობა ესე ტოტალური არ არის და თუ უმუშავარი ხარ იცი იმდენ შემოსავალი გაქრო ჩვენთან დასაქმებულს არ აქვს ბიზნესმენებს აქედან გამომდინარე მივხვდით იმისა რომ დაბალი ხელფასი აქვს მაინც პოლიტიკაში მეტია. იმიტომ რომ მათ აქვს აი ეს შინაგან მოტივაცია. ეხლა არის ეს ამ ეს მე პროფესი ადამიანი შეიძლება ქონდეს მოწოდება. რატომ წავიდე ხლა რეიგა მილიონერი იყო. იმიტომ რომ მოწოდება უნდა და მეტი გაეკეთებინა. მილიონერი რო არ მოწოდება პოლიტიკაში პოლიტიკაში ვერც მოხვალ, ვერც შეკავება მილიონერია. ხო და ხო ახლა არა, იცი რა არის რეიგას რატო ვერ შევადრით? იცი ახლა აკაუნტ ტრანზისტენს და აკაუჭინებს და იგი იყო ხო? აი ის პრეზიდენტი გახდა რა. პრეზიდენტი გახდა. აი უყურე დღეს დავწერე სხვადასხვა ესა რამდენი და გენიალური პრეზიდენტი გახდა და ეხლა მითხარი ჩვენ ქართულ პოლიტიკაში მყოფი ეს ტიპები რომელას მიახცე. რა შემდეგი დაგვიდეს წარმატების ხო? მაგრამ მოდი თქვა ეხლა როგორ მას ავტოთა კავშირი დაშალა ბოლოს რეიგან ხა საინტერესო რა არის ეს მამკა რეიგანი ჭკვიანი იყო უდავოდ მაგრამ მისი სიჭკვიანი ცირაში გამოიხატებოდა მან ყველაფერი არ იცოდა მას ყავდა ბწკინვალემ ჩევლების შემკრებელი და გადამწყვეტი თავი იყო რეიგანი. რეიგანმა შეკრიფა ისეთი რჩევლები, რომლებიც გახდა თვითონ რეიგანის ტვინი. ამიტომ რეიგანს კი არ ქონდა ეს უნივერსალური განათლება, არამედ აი რჩევლები. ჩვენთან ისეთი არავინ არ აღმოჩნდა, რომელიც ამ რჩევლებს შეკრიფავს და ერთ ტვინად აქცევს. აი უყურეთ ხო? ერთი პატარა დღეს რაც დავწერე, ცოტა ისეთი არის ახლა რაღაც დღევანდე პოლიტიკურ აი ამ სპექტრს ეხება და ეს არის მოსაზრებები, რომ უსუფაშვილი პარლამენტის ესე იგი ძლიერი თავმჯდომარე ხო და რაღაც და რესპუბლიკელები არიან პოლიტიკურად მოაზროვნე გუნდი და რომლებსაც ხელეწიფებად საკანონმდებლო მუშაობა ასევე კოალიციიდან წასულა ბევრ პოლიტიკოსზე პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში ფშილებში მაქვს ძალებში მაქვს ჩასმული ამბობენ რომ ისინი ძლიერი პოლიტიკური ფიგურები არიან თქვა იგივე თავისუფალ დემოკრატები თუ გუშინ იყვნენ ესენც ერთ-ერთ ტელეკომპანიაში და აი გარკვეულ საზოგადოებაში ერთად უყურებდით ამ მას ისინიც ამბობენ რომ აი ძლიერები არიან და რაღაც მაგრამ აი ხედავ უცე მაინტერესებს როგორ მოახდენენ ისინი თავიანთი პოლიტიკური ნების წარმოჩენას აი რაზედაც აი ნება ახსენეთ ერთ-ერთმა და იმიტომ გამახსენდა ეს დღევანდელი დაწერა პოლიტიკური ნების წარმოჩენას რომ არა ძლიერი ზურგი ანუ თავდაპირველად ივანიშვილისადმი მოსახლეობის მხარდაჭერა ვიმეორებ კონკრეტულად ივანიშვილისადმი და შემდგომ ივანიშვილის მხრიდან მათი წარმოჩენა ესე იგი ისინი არ არიან პოლიტიკური ფიგურები. მაგალითად ფრანკლინს, ვაშინგტონს, მაჰათმა განდის, მარტინ ლუთერ კინგს და კიდევ უამრავ პოლიტიკოსს არ ქონიათ არანაირი ზურგი. მაჰათმა განდის არანაირი ზურგი არ ჰქონდა და ფრანკლინს მით უმეტეს და ასე შემდეგ. მათ თავიანთი შინაგანი პოლიტიკური ნებით მიაღწიეს ყველაფერს. ზემოთ ნახსენები ხალხი მეორე დონის, აი შენ წარმოიდგენ მეორე დონის პოლიტიკურ ფიგურებამდეც ვერ ადიან. აი ესეთები მაგალითად როგორც არიან დღევანდელი მსოფლიოს დღევანდელი ლიდერები, ისინი არ არიან, ისინი არიან მეორე დონის სამშობლო უყარდა. აი ეს პირველ უმთავრეს. თუ არ იყოს სამშობლო აქტარ გამბატონო და აი თქვა და ისინი გარკვეული ფინანსური წრეების მიერ ინიშნებიან პირველად. მაგალითად დღევანდელი ეს ვინც არიან, იგივე საფრანგეთის პრეზიდენტი ავიღოთ თუ ამერიკის პრეზიდენტი ავიღოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისინი ფინანსური წრეებიდან და წარსულშიც მარშალი ნეი მაგალითად ბუხარინი იქ ლენინის ნებით თუ ვიღაცით იყო რიბენტროპი და ასე შემდეგ, აი ბევრი რომლებიც მეორე დონის პოლიტიკური ფიგურები იყვნენ, მაგრამ ეს მეორე დონის პოლიტიკური ფიგურებიც ჰქონდათ მათაც პოლიტიკური ნება, საკუთარი პოლიტიკური ცხადია უფრო სუსტი, მაგრამ საკუთარი პოლიტიკური ნება ჰქონდათ მათ და უყვარდათ ის საქმე, რასაც აკეთებდნენ რა ისინი და აი საკუთარი პოლიტიკური ნების ძალით გამოჩნდნენ ისინიც ასპარეზ.
რაც შეეხება ეგრეთ წოდებული ქართული პოლიტიკური სპექტრის დიდ ნაწილს, ძლიერი ზურგის დაკარგვის შემთხვევაში ისინი პატარავდებიან, უბრალოდ ტიმტივებენ და ნებისმიერი სატელევიზიო მათი გამოსვლა და ყველაფერი ამის ნათელი და დასტურება, იმიტომ რომ ისინი დამოკიდებულ ფახაფუხი არის ჩვეულებრივი და პოლიტიკურად აქტიური პერიოდის დასრულების შემდეგ ქრებიან. სხვადასხვა გია, ერთი რამე ძალიან ხშირად ვაკრიტიკებ ივანიშვილს, ძალიან ხშირად და ძალიან მწვავედ, ბევრს ვაკითხე მერე. ერთი რამის სერიოზული კატალიზატორი აღმოჩნდა ივანიშვილის ფაქტორი ჩვენს პოლიტიკურ პროცესში, ეს არის, რომ ფაქტიურად, მე არ ვამბობ 100%, ფაქტიურად თლიანი პოლიტიკური პროცესის შემქმნელი ტიპების საქართველოში ყიდვა შეიძლება. და გამოსტუაცია მოახდინა ჩვეულებრივ. ანუ თუ რამეს ყიდვა შეიძლება, მისი გაყიდვა შეიძლება. ივანიშვილმა ორივე გენიალურად გააკეთა. და ეს ძალიან ცუდია სამარცხვინო, ოდესაც ოდესაც პოლიტიკოსი ქვია, ხო, ის არ უნდა ამბიცია გაქვს. და რაღაც, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი კატალიზატორი კიდევ მეორე იმისა, რომ ადამიანი იყო ნაყიდი და შემდეგ გაიყიდა, ან გადააგდეს, ხო? არის ის, რომ როდესაც ნაყიდი ხარ და კარგად ხარ, მაშინ ხმას არიღებ იმ მანკიერ საკითხებზე, რომელიც მართლა საზოგადოებას აწუხებს. როგორც კი გადააგდეს ან გაყიდეს, როგორც უკვე ვადა გასული მეორადი მოხმარების პროდუქტი, მაშინ იწყებ უკვე საუბარს იმაზე, რა ხდებოდა ცუდი იმ პერიოდში. პასუხი შენ თვითონ გაიცი ხა მაგას ვაცლავ ხაველთან რომ ისულიყავი და გეთქვა. ხა შენ გამორიცხოლე. თანხად ჩაგირიცხავ. ვაცლავ ხაველი არასდროს არ იტყოდა რომ მე მილიონერი უნდა გავხდე. ვაცლავ ხაველი თუ მას რაღაცა თანხა შეუვიდოდა თავის პოლიტიკურ ძალაში და პარტიაში, არ წავიდოდა ტოიოტა ცენტრში და ფოტოს არიყიდა როგორ აგრეთო აკანკალებული ხელების დაგრეთო ჯიპების ვალერებას არ დაიწყებდი და გვარსაც ვიტყვი აი ჰომეროს რო თარგმნის ხოლმე თუ იმას სოფოკლეს. აი ლევან ბერძენიშვილი მაგალითად ზუსტად ამ ჩვენ ვარ თვითონ მხილველები ამ პროცესის და ძალიან გვეწყინა მიუხედავად იმისა. აი აქედან გავაბეხა რა პოლიტიკურ ნებაზე არის და რა პოლიტიკურ ნებაზე არის. ჩვენ ისე საუბრობ თითქოს ეგი ამ მდგომარეობ და გამოსვლა არ შეიძლება. შეიძლება შევაშენებთ ახლა ჩვენს არა მამურევლებს და საზოგადოებას ეს მანკიერება რა ჩვენ გჭირს სხვა ჩვენს ბევრ საზოგადოებას ჭირს და სხვა ჩვენ ჩვენ ზოგადად მდგომარეობაში რუსეთია. და მაგაზე ნუ მალაპარაკებთ ახლა. ისე გია მართალია ბატონი ჰამლეტი ყველაფერი რაც ხდება ივანიშვილის ფაქტორი, სააკაშვილის ფაქტორი და ყველა სხვა ფაქტორი, ეს არის ჩვენი საზოგადოების ბრალი და ჩვენი პასუხისგებლობა. აბსოლუტურად გეთანხმები. აქედან გამომდინარე, გამოსავალი არის და რა არის გამოსავალი? სხვა შორის ყოველთვის მოყავს ხოლმე მაგალითად ახლაც მე და მოვიყვანო. ფაშისტებმა საფრანგეთი რა დაიპყრეს. Ну, რა თქმა უნდა, განახორციელა შესაბამისი ტოტალიტარული რეჟიმი, მაგრამ ფრანგების ხელით ხდება და პარიზის მართვა და თუ რაგვარი იყო ისა პეტენის მთავრობა. უშიშტურის აბრაგები, უშიში მეორე დედაქალაქი რო დაძმა ერთმანეთს უშევდა გესტაბოში, მეზობელი, მეგობარი და რაღაცები და შეიძლება ფრანგმა ხალხმა საკუთარი თავი. ეზიზრებოდა ფრანგები ერთმანეთს ჭამდნენ. გებოდა მე როცა გავიდნენ ფაშისტები და რამოდენმე თვე და წელი გავიდა, ეს ყველაფერი აღსდგა და დაიბრუნა ეს ღირსება ყველაფერი. რა არის ეს? ჩვენ სამწუხაროდ ჩვენს ერთსაც გაჩნდა ერთი თვისება, რაც არ არის უნიკალური. როცა ქართველი კაცი გაჭირვებულია, ჩვენზე საიზღარი ერე არ არსებს. მაგრამ ხო გახსოვთ ჩვენ როდესაც ქონდა გარკვეული შემოსავალი რაღაცა, თუნდაც საშუალება რომ თუმარს გავმაცვლებ რა მაშინ კონფორმისტებად ვიქეცით ბატონო ჰამლეტი. არა, არა, მინდა გითხრათ, თომარც მოყარება ჯერ ეგ ჩვენ გენეტიკურად მოგდგავს, თუნდაც ჩვენი მდიდარი ბუნებიდან გამომდინარე ღვინის კულტურა, ქრისტიანობა ეს ბუნებიდან გამომდინარე იყო. თავზე არავის არ მოუხვევთ, რომ ჩვენ რომ მუსულმანობა მიგვეღო, ჩვენ იქნებოდა მთელი არაბეთის ქვეყნები და მილიარდელები იქნებოდა, მაგრამ ვარჩიეთ ღვინის სიყვარული და ქრისტიანობა იმ მილიარდელობას. ხო ესე ძალიან საინტერესო კულტურა, რომ კაცი რასაცა გასცემ შენი არაც არა დაკარგული, ეს არის ქრისტიანული და ეს არის ქართული, ხო? აქედან გამომდინარე, მე მაინც ვფიქრობ, რომ 1018-ში არის მსგავსი. მსგავსი რაღაცა. აი, ეგეთ აი ესეთი საკამათო თემაა და რაღაცა. მე რა მიგვქვა, რომ ახლა ამოცანა რა არის ჩვენ? ამოცანა არის, რომ ჩვენ ეს საზოგადოება მდგომარეობიდან გამოვიყვანოთ. როგორ უნდა გამოვიყვანოთ? აი, მაგალითად, ბედნიერი ხარ ადამიანი დღეს თუ ბანკის ვალი არ აქვს. ერთი მეუბნება ბანკის ვალი, მე ვთქვი, მდიდარი ყოფილიყა შედარებით მეთქი. იმიტომ რომ დღეს თუ შენ ბანკის ვალი არ აქვს და საერთოდ ფულიც არ აქვს, მაინც მდიდარი ხარ.
მაგრამ ის არ უბედური, ვიცად ბანკის ვალია და ვერი ხდის. Და ფორს მაჟორში არის და ამ დროს სახელმწიფო კი არ ზრუნავს და პირიქით ხელს უწყობს იმ ძალებს, ვინც უფრო მეტად გააკოტრებს ამ საზოგადოებას. ამიტომ ჩვენ თუ არ შევქმნით სისტემა, თუ ჩვენ არ გვექნა პროგრამა, თუ ესე იგი მოსახლეობამაც არ გაათვისთობიერა, რომ მას ჭირდება და ისეთი მთავრობა, რომელსაც გააკონტროლებს და მაგის გარდა იზრუნებს საქართველოზე და იზრუნებს პირველ რიგში მოსახლეობა გამოიყვანოს ამ უკიდურესი გაჭირვებიდან. მაშინ რა თქმა უნდა ყველა მომღიმარი იქნება და არ იქნება ეს ბილბორდებზე გაკრული რაღაცა მოჩვენებები, მე ვიტყვი ამას მოჩვენება, იმიტომ როგორ შეიძლება ასეთ მდგომარეობაში ხალხი იყოს და შენ უღიმოდე და ეხვეწებოდე ხმა მომეცით, ერთი ხმაღა დაუტოვეს ჩვენ მოქალაქეებს და იმასაც ძალით ართმევენ. როგორ შეაფასებ ამას შენ? მე ამას იმაში, აი მე რაც თქვი ბატონო ჰამლე, თქვენ ძალიან კარგად, კარგი აქცენტი გააკეთეთ. ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ხარვეზებს, ხელისუფლებს ხარვეზებს საუბრობთ, წარსულზე თუ ახლადელზე, ეს არის ჩვენი ბრალი. ჩვენი ბრალი. გია, ახსოვს ჩვენ ამაზე ძალიან ხშირად საუბრობთ ყველა რადიო გადაცემაში, რომ ჩვენი ბრალია. ჩვენი მსმენელი რო რეკავდება თავის პრობლემას ამ პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით, რო გვეუბნეოდა, ჩვენ მაშინვე შეიძლება უკმეხათ, მაგრამ გვეუბნეოდით ხოლმე, რომ ეს თქვენი ბრალია. რატომ მოვიყვანეთ აქამდე? საზოგადო, თქვენ ხომ საზოგადოების ნაწილი ხართ, თქვენ ხომ მოქალაქე ხართ. რატომ ვერ შევძელით ერთად ჩვენი უფლებების დაცვა, ისე რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ოჯახები ამ მდგომარეობამდე არ მოსულიყო. მაგრამ როგორც თქვენ ამბობთ, მეც მაქვს ოპტიმიზმის განცდა. აი ეს ყველაფერი გამოსწორებადია. თუ კი საზოგადოება ბოლოს და ბოლოს ირწმუნებს საკუთარ ძალებს, თუ კი საზოგადოება იტყვის, რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. იცი, მე ესეთი შტაბეშტილება მრჩება უკვე და არა ეხლა წინას არჩევნო პროცესში, არამედ მთლიანად ამ პოლიტიკურ პროცესში უახლოეს 25 წელიწადში, რომ პოლიტიკოსები არიან ცალკე, დანარჩენი საზოგადოება არის ცალკე და ისინი მანიპულირებენ საზოგადოების გარკვეული ნაწილით, რომელიც მათთან არის დაკავშირებული, რომ შექმნა საკუთარი მათთვის სასურველი პოლიტიკური ამინდი. რომ ეს ნაწილი ძალიან მცირეა. ძალიან მცირეა. აი მუდამ ჩვენ ყოველი როცა არჩევნები იყო და რაღაც მიგივე მე და მამუკა, აი დიდი ხანია რა ფაქტობრივად ერთი არჩევნების გარდა ყველა არჩევნებზე ჩვენ მქონდა გადაცემები, სადაც საზოგადოებას მიმართავდით. ან და ჩვენი ყველაზე მთავარი მოწოდება, თხოვნა, აჯა, მუდარა, რა ვიცი, რაც გინდათ ის დაარკვით, იყო ის, რომ ხალხო, იაქტიურეთ, მიდით არჩევნებზე. მიდით არჩევნებზე, იმიტომ რომ რაც ნაკლები ხალხი, ყველა ცუდი მთავრობა, ყველა ცუდი ხელისუფლება არის იმ კარგი ადამიანების არჩეული, რომლებიც არ მიდიან იმ არჩევნებზე. დამერწმუნეთ, რომ ყველა დიდ პოლიტიკურ ძალას და პატარასაც და ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას ყავს, აი რაც მამუკამ თქვა, თავისი გარკვეული ნაწილი. გარკვეულ ნაწილი, რომლითაც ისინი კარგად მანიპულირებენ. ხოლო დანარჩენი უმრავლესობა, ვინც არ მიდის იმ არჩევნებზე, ისინი ფაქტობრივად აი მათ უგდებენ ხელს და მოედანს. ფაქტობრივად მათ აძლევენ არჩევანის საშუალებას, ჩვენი არჩევანის საშუალებას. იმიტომ რომ ყველა, აი მე გეტყვით, ნაციონალური მოძრაობა, ოცნება, იგივე რესპუბლიკელები თავისუფალდება, ნებისმიერი პარტია, პოლიტიკური ძალა, რომელიც მათ ყავთ თავიანთი აქტივისტები და რომლებიც მივლენ და შემოხაზავენ იმ თავიანთ სასურველ ნომერს, რომელიც მათ უნდა. დანარჩენი ხალხი, დანარჩენ და არჩევნები ჩაითვლება ჩატარებულად. ბოლო პროცენტები, საკრებულოს არჩევნებზე მივიდა 33% პროცენტები და მოხდა ჩვეულებრივად გადანაწილება. ბათუმში მივიდა 26%. 26% შეგიძლიათ შეხვიდეთ ცესკოს გვერდზე და ნახავთ ცესკოს გვერდზე ამას უყოლაფერს ამ პროცენტებს. მივიდა ძალიან ცოტა რაოდენობა ისევ საპრეზიდენტო არჩევნებზე და ეს არის უკვე დათვლილია. ყველამ კარგად იცის, რომ ნაციონალურ მოძრაობას 10%-ზე მეტი არ აქვს, იმიტომ რომ ბაქრაძე 57% მოსახლეობის მისვლის შემთხვევაში მიიღო 20%. მელია 33%-ის მისვლის შემთხვევაში მიიღო 27% თუ რაღაცა. ეს ელემენტარ მათ ეს სტანდარტული რაოდენობა, რომლებიც აი ესე პიონერები დაეწყობიან და მივლენ და მისცემენ. ხო, ეს მოტივირებული ნაწილი. მოტივირებული ნაწილი. ისინი ყველა არის ის ავადაც რომ იყოს. ადგება მაინც მივა. მე თვითონ მაქვს ჩემი თვალით ნანახი, აი არ ვიცი, მე რამდენიჯერ ვამბობ ამას პირდაპირ ეთერში. სენაკში ვიყავი ჩასული ჩვეულებრივად როგორც ჟურნალისტი და უნდა გამეშკო 2008 წელს არჩევნები. ყველანი ოპოზიციას ხდებოდა, მაშინ გაერთიანებული ოპოზიცია იყო, ტაშით რაღაც, ყველაფრით. არჩევნების დღეს 1200 კაციან უბანზე მივიდა მხოლოდ 600 ადამიანი და მიდიოდნენ
დავზდევდი სპეციალურად კამერით, მამუკა ბატონო ჰამლეთ, კამერით დავზდევდი აი ნაციონალური მოძრაობის штаბთან შეკრებილ სამარშრუტო ტაქსებს. არც ერთი კარუსელი არ გაკეთებულა. არც ერთი კარუსელი. ჩვეულებრივად მივიდოდნენ, მოსახლეობა იყო შეკრებილი, რაღაც გარკვეულ ადგილას ჩასხდებოდნენ, წავიდოდნენ, მოიყვანდნენ, ჩასხამდნენ ახალ პარტიას. ჩემი თვალით ნახე საარჩევნო უბანზე 4 სენაკელი ბებია. ბებო, მოხუცი ქალბატონი, რომელსაც მაშინ პენსია ჰქონდა თავზე 100 ლარი თუ რონაკლები კიდე თუ რაღაცა ესეთი. მივიდნენ ტაქსით არჩევნებზე. მათ თავიანთი შვილიშვილებისთვის შეიძლება ნაყინის ფული არ ქონდათ, მაგრამ იმ პარტიამ პოლიტიკურმა ორგანიზაციამ გადაიხადა იმ ტაქსის ფული. მათ მოახდინეს თავიანთი არჩევნების, თავიანთი პარტიული იმის მობილიზება. შეიძლება ისინი ზოგი არ იყოს, ზოგი 20 ლარი ქონდათ მისემული ზოგს, რაღაცას დაპირდნენ ზოგს, რაღაცა მისასუქი მისეს თუ რა. არა, ამას მნიშვნელობა. ეხლა კანონით იკრძალება მოსხება. ეს კი, კანონით მაშინაც იკრძალება. არა, შეთავაზება მიიღო იმ პარლამენტმა და დღესაც კი, მოსხება ყოველთვის პრინციპში იკრძალებოდა, მაგრამ მე ვიძახი ამას. როდესაც თქვენ არა აქვს მნიშვნელობა ვის მისცემ თქმას, რომელ პარტიას მისცემ თქმას, რას თავარი არჩევნებზე მისვლა და მაშინ იქნება სწორი არჩევნებზე, როდესაც 2012 წელს მივიდა მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი და მათ გამოხატეს ეს ნება, მოხდა სწორედ ის, რომ დაემხო ის ძალისმიერი ხელისუფლება. სწორედ მაშინ, როდესაც მოსახლეობამ გამოხატა თავისი ნება და ასე უნდა გაკეთდეს დღესაც, რომ გამოიხატოს ხალხის ნება, ნამდვილი ხალხის ნება დაფიქსირდეს. აი ამას ეს ერთი და მე ჩემსაც მოგახსენე. ეს ყველაფერი სწორი არის, ხალხის აქტიურობა განსაზღვრავს ჩვენს მომავალს და თუ არ იქნება მოქალაქეობრივი კულტურა და შენ სამშობლო არ გიყვარს, რა თქმა უნდა, იქ არც არჩევნებზე იქნება საუბარი და არც თავრობას არ ეყარება საკუთარი სამშობლო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დედა, რომელიც ჩობს იმ თავდაცვა და პარლამენტ საიდანაც მოდის მეორე ყველაფერი შეკეთო თუ უბედურება. მე ვფიქრობ, რომ ნომერ პირველი ამოცანა არის აქედან გამომდინარე ის, რომ არა მარტო ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ რაღაცად ავირჩიოთ კომპეტენტური ადამიანები, შევარჩიოთ შესაბამისად ის პარტიები, რომლებსაც გააჩნიათ პროგრამა შესრულებადი და ასე შემდეგ. არამედ თვითონ მონაწილეობა უნდა მივიღოთ, ან უნდა მიგვეღო ამ პროგრამის შექმნაში, იმიტომ რომ თუ ესე იგი პროგრამა გააჩნია, ჯერ ერთი რა პროგრამები გააჩნია, მე ვნახე და არცერთი პროგრამა არ არის რეალური. არცერთი პროგრამა არ არის რეალური. არც გათვლები ახლავს, არც ახალი მიდგომები არ არის. ერთად უნდრეს ქვეყანა, ერთად არ არის ნახსენები ბუნებრივი რესურსების კაპიტალიზაცია, ფასიანი ქაღალდების ბაზრის შექმნა, მერე მოსახლეობას ამ მიმართებაში ამ გაჭირებიდან გამოყვანის მექანიზმები, ცარიელი სიტყვები, რომელიც უკაცრავად სიტყვას ჩამოგართმევთ, უბრალოდ რაღაც საინტერესო ინფორმაცია შემხვდა, არსებული ინფორმაციით იმერეთის კრიმინალური პოლიციის უფროსი დააკავეს ამ ინფორმაციას, ავრცელებს საინფორმაციო სააგენტო ინფო 9. არსებული ინფორმაციით იმერეთის კრიმინალური პოლიციის უფროსი გიორგი კაჭარავა დააკავეს. რუსთავი 2-ის ინფორმაციით კაჭარავა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერაა გადაყვანილი, თუმცა მისი ადგილსამყოფელი ამ ეტაპზე უცნობია. ჯერჯერობით კაჭარავას ბრალი ცნობილი არ არის. გავრცელებული ინფორმაციით ამ წუთებში გიორგი კაჭარავას ავტომანქანის დათვალიერება მიმდინარეობს. საინტერესოა, შირაღა საქმეთა სამინისტროს 8 საათზე აქვს საგანგებო ბრიფინგი. აი ამასთან დაკავშირებით. და ჩვენ არ დაგობრალებენ მაგის დაკავება. ჩვენ არ უნდა, მაგრამ ბატონო ჰამლეთ, ჩვენ რამდენჯერაც ამ გადაცემაში ჩვენი პროგნოზები და რაღაცა კრიტიკული რაღაც აზრები გამორთქვით, მე რა ესე ხდება ხოლმე და ჩვენაც არ მეტყოლება დაგვაბრალებენ შეიძლება. ხო, ახლა მე მინდა უბრალოდ ეს დავთავრო. შეგი ნებისმიერი პროგრამა, სახელმწიფო პროგრამა, როგორც არ უნდა იყოს, გამართული და აგებული რეალურ რესურსებზე, ხო? შეუძლებელია მისი აღსრულება და შესრულება თუ კომპეტენტური მთავრობა არ ეყოლება მას. ეს კომპეტენტურობა გამომდინარე უნდა იყოს იმ პროგრამის ხასიათიდან, რა პროგრამის არსებობს და ამავე დროს ის პროგრამას და ის მთავრობას ვერაფერს ვერ გააკეთებს საზოგადო მხარდაჭერა არ ექნება. როდესაც შეიქმნა მარშალის გეგმა, ეთარდის თავრობა თან ახლდა და ეთარდის თავრობას თან გერმანული მუშაობისა და უნარჩვეების ნიჭი ახლდა. აი ამ სამკუთხედმა განაპირობა, რომ ფერფლად ქცეული გერმანია დათრგუნული და გაუბედურებული დღეს არის ყველაზე წარმატებული. საერთაშორისო მარშალების გეგმამ ასევე ეფექტურად იმუშავა იაპონიაშიც და სამხრეთ კორეაშიც. იმიტომ რომ იგივე თანხმეტრა მოხდა. ეხლა უყურე ჩვენ. აი წარმოიდგინე რა მდგომარეობაშია.
რეალური სახელმწიფო პროგრამა არ აქვს. 20 წელი შემდეგ მივდოთ ამ ევროპას, ევროპას საერთოდ თვითონ არ იცის. ხო, ევროპას დავეწევთ თორმე 20-30 წელი შემდეგ, ხო? და ევროპა მაშინ უნდა გაჩერდეს, მაგრამ ევროპა რო გაჩერდეს, ევროპა აღარ იქნება. და საერთოდ ის არ იცით, ხო? ეხლა უყურე, მაგის გარდა, ესე იგი, ავლაპარაკობ ჩვენ ესე იგი იმ საშიშელი მიგრაციის თალღაზე, რომელიც ალბათ 10 წელიწადში საერთოდ ქართული კულტურის მატარებელი აქ აღარავინ არ იქნება, ყველა ესე უცხოთ შეგარბეს, იმიტომ რომ აქ არის საშიშელი არსებობის განვითარების პირობები აღარ არსებობს. ასე რა ხდება? საერთოდ ადრე, აი ხა პირველად ვახმოვანებ ამას, აი თქვენ მომიცით ეს სიტყვა, იმპულსი. ადრე იყო ბანკების ძალიან საინტერესო პოლიტიკა, ვისაც ვალი ქონდა უცხოთ შარუშებდნენ. ეხლა უშვებენ. უშვებენ. და ეს უარესია. რო არ გაუშვა, ის ქება ის აკიტრიალებს რაღაცა სიზა, რო თავს მოიკლავს, ამ აჭარაში გადაიქცა. ამ ციხეში წავა და იქ უფასოდ აჭვევე. ხო და წავიდეს რა, არგი, რაღაცა არ არის. არა, ის და კარგად იყო. ის წინე რა ხდება? არა, სხვა რაღაც არის. ეხლა ეს შეგნებით კეთება რომ წავიდეს. ამოცან არის რომ საქართველოს ქართული კულტურის ხო მაგრამ კონკრეტული ადამიანის ბედიღება უფრო მნიშვნელოვანი არ არის? უფრო მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე საქართველოს ბედია საუბარი. აქ ლაპარაკი არის საქართველოს მე ვახშე და ის ბანკირი გადაანდოს. აი ხა ეს აკეთე რა. მე მინდა რომ პირიქით წავიდეს ადამიანი ევროპაში, წავიდეს ამერიკაში, წავიდეს ავსტრალიაში. აი შეგინდა, მაგრამ საქართველოს ეს არ უნდა. საქართველოს შეკვნა. არა, საქართველოს ჩვენა ვართ ეს. არა, არა, ბატონო, ალბათ. საქართველოს შეკვნას მაშინ ისეთი პირობები, რომ ადამიანმა იმუშაოს და მაგრამ საქართველოს არ ქონის ამ პირობებს. აქედან გამომდინარე, რატო ვამბობ ეხლა რომ პირველი ამოსა ერთმან ღმერთმა დაიფაროს და თქვენი აზრი ვინმე ჭკუაში არ დაუჯდეს, ღმერთმა დაიფაროს. აქ მოხდება არ ვიცი რა. ეხლა მომისმინე. იმიტომ თელ საქართველოს უნდა საქართველოს გადაუება. მომისმინე. მომისმინე რატო ლაპარაკობ ამას. იმიტომ რომ პირველი ამოცანა რომ ეს არ მოხდეს და ჩვენ ესე იგი მიგრაცია ფაქტორად საქართველოს მართლაც არ წაშალოს, არის ის რომ ჩვენ მოსახლეობა ამ ურთულეს გაჭირებიდან გამოვიყვანოთ და ბანკების ვალებიდან დავიხსნათ, არა ისე რომ ბანკები გავაკოტროთ, არამედ პირობები შეუკრნათ ბანკებსაც ისეთი ამფასიანი ქაღალდები, ან ობლიგაციები, ან რაღაცა მსგავსი სახელმწიფო მაიღოს, რომ ჩვენ ეს მოსახლეობა არ დავკარგოთ და არ გაგვექცენ უცხოეთ, იმიტომ რომ მე როგორც ვატყობ, არის გარკვეული ძალები შიგნითაც და გარეთაც, რომელიც დაინტერესებულია, რომ საქართველო ქართველებისა და ქართული კულტურის გარეშე დარჩეს და ეს ტერიტორია არის ერთ-ერთი უმდიდრესი და ამაზე ნუმალაპარაკებ თქვენც კარგად იცით. ამიტომ მე ვფიქრობ პირველი ამოცანა აი სწორედ სახელმწიფო პროგრამის არა 20-წელიანი ვადა არის. შეიძლება 5 წელიწადში საერთოდ აქ ჩვენ გავხდეთ 2 მილიონი ნახევარი თუ ესე გაგრძელდება. პირველი ამოცანა არის რომ მოკლევადიანი და საშუალო ვადიანი პროგრამები განხორციელდეს, რომ ჩვენ ეს მოსახლეობა ამ მდგომარეობიდან გამოვიყვანოთ და ბიზნეს სფეროში დავაბრუნოთ. პლუს მაგას რაღაც სამუშაო ადგილები შევკრათ, რომ ლაპარაკოთ 200. ბატონო, დღეს მაგაზე არც ერთი პოლიტიკური პარტია აღარ ლაპარაკობს. 2012-ში ლაპარაკობდა ყველა. დღეს საერთოდ მე არ გამიგია რაღაც გარკვეული ესეთი ისენი საერთოდ არის მის მაგაზე საუბარი. არის მის, იმიტომ რომ არა აქვს რაღაც გარკვეული გეგმა. იძახია და უსმენ ყველა პოლიტიკურ პარტიას. მაგას ვაკეთებს გეგმა არა, მაშინ როგორ უნდა აირჩიოთ? არა, ვინც ამაზე ლაპარაკობს გია, ის სპეკულირებს. ის სპეკულირებს. იმიტომ რომ მე მოვისმინე ესეთი ყოფილი მართველი გუნდიდან წამოსული პარტია, არ დავასახელებ, იმიტომ რომ რაღაც ბევრი მაგგანი რაღაცა ზოგადი თვალ მაგრამ ის პირდაპირ შემიძლია თქვა მასზე ოღონდ დაუსახელებლად თქვენ სპეკულირებდით ბატონები როგორც ამბობდით რომ პენსიას გაზდიდით 500 ლარამდე რაღაც დასაშვალო ხელფასი იქნებოდა 800 ლარამდე ეხლა ხას გააკეთეს განცხადება ამ ადამიანებმა და მე ცოტა მეწყინა იმიტომ რომ ესეთი იაფი სპეკულაცია ცუდია სერიოზული პოლიტიკოსებისგან მაგრამ ნუ სპეკულაცია ქართული პოლიტიკური პროცესის თანამდები პროცესია სამწუხაროდ ხო თვისება ეს უნდა კონდეს თვისება. აი მაგალითად ბატონ ლევან ბერძენიშვილს მე საკუთარ გვერდზე მივწერე Facebook-ში მეგობრები ვართ და მიძინა ივანიშვილის კრიტიკა იყო იქ და მე ვთქვი რომ ბატონო ლევან თქო რაღაცა კი ბატონო თქო მე კრიტიკოსი ვარ თქო ივანიშვილის თქო მაგრამ მაგენი საკრიტიკებე ბატონ ბიძინა ივანიშვილი კი აბა რატო კი მაგათ არ მიიყვანა ბატონო ნუ ეს უკვე მათ ვიციან რატო და ხო და კითხე რა გამიკვირდა რა იმიტომ რომ ყველაფერს თავის ახლა გუშინ მასზე ძლიერი ლიდერი არ არსებობდა და მათი ერთ-ერთი ლიდერი თინა თიხიდაშელი ამბობდა რომ ბიძინა პირდაპირ აქ ნათქვამი მე თუ ვინმე დაინტერესდება ვაჩვენებ ამ მონაწერს
ჩემს თინა თინხიდაშვილისას, მის პირდაპირ ამბობს, მე მიყვარს ბიძინა ივანიშვილი. ეს ჩემთვის აქვს მოწერილი. რა პრობლემა? აი რა ვიცი, ხა როგორც მამაკაცი უდარს, როგორც მილიონერი უყვარს თუ ასე შემდეგ. მე არ ვიცი, ესაა გიორგი კვირიკაშვილი პირდაპირ ისა პელე ამის მერე ეს ადამიანები აკრიტიკა გასაგებია, მე რა ვაკრიტიკებდი? მე მაქვს ამის უფლება, იმიტომ რომ მე პირველივე მისი ხარვეზის შემთხვევაში დავიწყე მისი კრიტიკა, რომ ჩემთვის არ არსებობს ავტორიტეტი გარდა პრინციპისა. შენი აზრი შეიძლება კანონიკოსთან. მაგრამ როდესაც მე მისი გუნდის წევრი ვარ, სამთავრობო პორტფელი მაქვს, მისი მეშვეობით ვიყიდე ჯიპი და ეს ხიდაშელმას თუ ბერძენიშვილმას თუ რესპუბლიკურმა პარტიამაც მიიღო მისგან მილიონი ლარი, გახსოვთ ალბათ მაშინ. კვალიფიცირებული ხარის ახლა კვალიფიცირებული. კი, რა თქმა უნდა. მე კვალიფიცირებულია, ვიცი რომ შენ უხდე ხელფა. ხო, ეს ვიცი, თითოეული ხმის მიხედვით კიდე რაღაცა მაყუთი ეძლევათ. ხო, ვიგახადა კვალიფიცირებული პარტია. ბიძინა გრიგორიძე ივანიშვილი. ხო, მანამდე მიხეილ ნიკოლოზიძე სააკაშვილი გახადა რესპუბლიკური პარტია კვალიფიციურ სუბიექტად. სააკაშვილი მაგისტროშევიდან რა თქმა უნდა, გასმოძრავებაში პოლიციაში იყვნენ. იმიტომ მოუვიდათ განხეთქილება, რომ მაშინ თუ აწვდები იუსტიციის მინისტრის პორტფელი უნდა და ქალბატონ თინათინს და კიდე სხვა რაღაცები ისეთი და აი მაგაზე მოხდა სერიოზული დაპირისპირება და როდესაც ეროვნული ბანკის შესთავაზეს გოცირიძეს რომანას რესპუბლიკელი იყო გოცირიძე ხო და გამოვიდ პარტიიდან გოცირიძე მთხასავის გაყიდა რესპუბლიკელები როგორც იმან ეხლანდელმა გარემოს და ხო აგულაშულმა ხო ხო და რასამარცხინო აი მე ეხა რესპუბლიკელი კლებსი არ მაქვს არანაირი ავსაუბრებ ეს რას ამარცხინოა პოლიტიკაში ესეთი ადამიანები რომ არსებობენ ზოგადად რა რომელი პარტიის წევრიც არ უნდა იყოს მერე მამუკა მერე როეუბნებიან მოსახლეობას ხარი დაგვიჭერე ეს უფრო მე მგონი უზნეობა ხო ძალიან სამარცხინო ეს ტიპი რომელიც რესპუბლიკა რომელიც არავინ არის ხო აი ხარი რამდენიმე მაგის ამორალობა ნახოთ ეხა რაგვარი კიდე შემახსენე ეს ეხლანდელი გარემოს დაცვის მინისტრი აგულაშვილი გიგლა არავინ არ იყო ტიპის ალბათ საკუთარი ოჯახის წევრების გარდა არავინ არ იცნობდა მოხდა რესპუბლიკურ პარტიაში რესპუბლიკურ პოლიციაში მუშაობდა მე მგონი მანამდე ხო იყო პოლიციელი ძალოვანი ტიპი მერე მოხდა რესპუბლიკურ პარტიაში რესპუბლიკური პარტია თავისთავად მოხდა ბიძინა ივანიშვილის სიმპათიების არეალში და მიიღო ფული პარლამენტში ადგილები პოლიტიკური თანამდებობები და ასე შემდეგ ანუ აგულაშვილმა წესით რა ქვია იმას უსუფაშვილის სურათი თინათინ ხიდაშვილის სურათი და ორივე ძმა ბერძენიშვილის სურათი უნდა ეკიდოს კედელზე და ექვსჯერ იმას ნამას უნდა ასრულებდეს მათი სურათების წინაშე როგორც კი მისი თანამდებობა დადგა სამცხეში იმიტომ რომ რახა პარტიამ კოალიცია დატოვა შესაბამისად პრემიერ-მინისტრი ალბათ მას თანამდებობას დაატოვებინებდა მაშინათვე თხასავით გაყიდა გიგო აგულაშვილმა საკუთარი პარტია და კეთილი ყოფილები და გადმოხდა აბანაჩი. ეს ხო ამაზრზელი, არ ვიცი ამას რა, ამას კონსტიტუციაც კი არ არის. სოლიდარული გაუგებრობაც კი არ გაქვს. არაფერი არ ქვია ამას. ესეთი ადამიანი საერთოდ მოქმედებაში საზოგადოებრივ არეაზე არ უნდა იყოს. ეს ცირცხვილია უბრალოდ, ხო? ეს რომან გოცი ბევრია ესეთები, ხო? ის ხასავით გაყიდა რაღაც რაღაცე. მოდი ესე შევთანხმდეთ რა, ეს ერთმანეთს როყიდიან ეს უბედურება არის, რა თქმა უნდა. მაგრამ საზოგადოება და სამშობლოს როყიდან უკეთესია რა უნდა იყიდონ. ეს უკვე ტრაგედია არის. ახლა ჩვენ ყველაფერს ავიტანეთ, გინდა ერთმანეთს სამშობლო პრინციპში მაინც ისეთი განზოგადებული ცნებაა და სამშობლოს გავყიდეთ. მე ვარ თავისი მოტივაცია ექნებოდა იდეოლოგიური. აი მაგალითად რა ის ყარაცხელია, რა ქვია ყარაცხელია სახელი? ვალერი. ვალერი ყარაცხელია დღეს ლეგალურად პირდაპირ ეთერში ყველაზე ყიდის თავის სამშობლოს. აი არის პრობლემა. და თავისი მოტივაცია. აი იყიდა რამე უკეთესი. არა ვერ. ხო, ის თulis რომ თუკი საკუთარ სამშობლოს მიყიდის და საბედნიეროდ ვერასოდეს ვერ გაყიდის ამას. აგაზი და ყარაცხელს არ ხელეწიფება სერგო ორჯონიკიძისავით. ამ ქვეყნის გაყიდვა, მაგრამ ის იმედოვნებს თუკი გაყიდა უდესმე რუსეთ სა ჩვენი ქვეყანა ხო იქ მიიღებს რაღაცა ბონუსს რა ვიგიძებ რომ გაყიდა ისა ხო უამრავი ჯარები თელ მე-19 აქვს და ხო ვალერი კვარაცხელიას ყველობი ხო სამშობლოს გაყიდო არა თვითკვლელობა ესე და მეორე ერთი მოდი შევთავაზე სერგოჯიკი თავი მოიკლა სამშობლო ვალერი კვარაცხელი მგონი გადარჩება იმიტომ რომ ვერ გაყიდის ამ ქვეყანას რუსეთზე ხო ანუ მოდი შევთავაზე რა ვიცი შეიძლება შეესვა ადრე სამშობლო
ეს შენ თვითონ ახალ, შენი წარსულია, შენი მეხსერება. ამიტომ ჩვენ, როდესაც სამშობლოს არ უერთგულებ, საკუთარ თავს ვაყენებ შეურაცხყოფას. იმიტომ რომ სამშობლო ეს ჩვენი ენა, ჩვენი კულტურა არის, ჩვენი პირველი სიყვარული, რაღაცებს დაჩე. ასევე ბუნების სიყვარული ხარ, შენ რო ჩადიხარ შენ ბუნებაში, რაღაც სადაც გაიზარდე ხარ, მე რო ჩავარქო მიგ სადაც ჩემი ბავშვობა გამიტარებ. სამწუხაროდ ასფალტისა და გამხმარი ჭადრების გარემოში გავიზარდე. მაგალითად, როცა ჩავდივარ ხოლმე რაღაც სოფელში, საიდანაც წარმოშობი, რაღაცებს დაჩე, სულ სხვა ემოციები და ამიტომ სამშობლოსთან დაკავშირებით მე რაღაცას ვიტყვი. რომ სამშობლოში თუ შენ მოქალაქე, შენი საკუთრება არ გაგაჩნია, თუ შენი სამშობლო დამფუძნებელი არ ახარ, თუ შენი სამშობლოს მესაკუთრე და თუნდაც მეპაი არ ახარ, ან აქციონერი მაინც არ ახარ შენი სამშობლოსი, შენ თუ მარტო პასპორტის იმედზე ხარ, აი ჩვენ ყველა ესე ვართ, ამიტომ მივდივართ აქედან. სამშობლო ნამდვილად არ არის, აი სწორედ საზოგადოება და თავრობა უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ ყველა ჩვენი მოქალაქე იყოს პირობში მესაკუთრე საკუთარი სამშობლოს. საერთაშორისო სამართლით მიღებული ნორმალს ამას ვერ გაუკვებს. ის ტერიტორია, იმ ტერიტორიაზე განთავსებული ყველა ბუნებრივი რესურსი, რაც რამე არის ცვირფასი, ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ იმ ერთს, რომელიც ისტორიულად ცხოვრობს. აქედან გამომდინარე, ეს ყველა სიმდიდრე, რაც ჩვენ გაგოჩნია, ჩვენი ერის კუთვნილებაა და ამ დროს არა, მე მგონი ალბათ იმ მოქალაქეებს, ვისაც იმ ქვეყნის პასპორტი გააჩნია, არა? ერის, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ესე იგი, ჩვენი მოქალაქეები დავტოვეთ ძირითადად პასპორტის ამარამეთკე და ეს არის დამღუპველი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ შენი არ იყოს, როცა მარტო პასპორტი რა თქმა უნდა გაიქცევი. მითუმეტეს ახლა საზღვრები მეტნაკლებად გახსნილია და ამანაც განაპირობა. იმიტომ რომ არ ვიცი, დაიწყო პრივატიზაცია, ხო? იცი შერითი დამთავრდა, რაღაცა 0.01%-ა ჩაიგდო ყველაფერი და დანარჩენები ჩარეცხეს, ხო? ეხლა უნდა დაიწყოს მეორე ეტაპი. სხვაჭო მე მხარს ვჭერ, მაგრამ ეს უნდა იყოს მოსახლეობისა და მოქალაქეების კონტროლის ქვეშ და საზოგადოების კონტროლის ქვეშ. ამიტომ ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა გვზომდეთ, რომ ეს ქვეყანა ჩვენი არა მარტო გიყვარს, არამედ ჩვენი საკუთრება. მაშინ შეიძლება ბევრ რაღაცა სხვანაირად შეხედოთ. ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ ანუ ჩვენ ზოგადად ეხლა სხვადასხვა საკითხზე, სხვადასხვა პრობლემაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მთავარი პრობლემა ალბათ ბატონო ჰამლეტ, ახლა თემასავით გამომდის, ახლა ახალი თემასავით, მაგრამ პოლიტიკური კულტურის არ ქონა ხო არ არის ჩვენი საზოგადოების. იმიტომ პოლიტიკური კულტურობა შობს მერ გიგლა აგულაშვილს, ვალერი კვარაცხელიას და სხვა აი ესეთ რაღაცა ტიპებს, რომლებიც არამცუ პოლიტიკურ პროცესში და ხელისუფლების უმაღლეს ეშელონში, არამედ რაღაცა ვიწრო სამეგობროშიც კი უარყოფითი რაღაცა იმიჯით ისარგებლებდნენ, ხო? და აი აქ მგონი მთავარი პრობლემა ესა, რა უნდა ესეთ ადამიანებს, რა უნდა ახი კალაძის ცოლის ძმას, რომელიც კი მადლობა ღმერთს უკვე აღარ არის და თავისთვის სადღაცას ფეხბურთს თამაშობს იქ რაღაცა, ანუ წრეში ბურთს, მაგრამ რა უნდა ამ ხელა თანამდებობაზე ამ ადამიანს, რა უნდა პოტენციურ სადისტს დაუშვათ ახალაიას რამდენიმე ძალიან მაღალ პოლიტიკურ თანამდებობაზე, არ ვიცი, რა უნდა ადეიშვილს, რომელსაც ჰიმლერი, რომელთანაც შედარებით ჰიმლერიც კი რაღაცა ფტიანი ანგელოზი ჩანდა ამ ხელათან. ეს ხო ჩვენი ბრალია, რა უნდა ფსიქიურად გაუწონასწორებელ ადამიანს ქვეყნის პირველი პირის პოზიციაზე იმ დროს, როდესაც პრეზიდენტის ინსტიტუტი ძალიან ძლიერი იყო და შემდეგ ამ პიროვნებამ კიდევ უფრო გააძლიერა, ხო? სანამ მისი ანუ მას ერთპიროვნულად შეეძლო მიიღო გადაწყვეტილებები და არ არსებობდა სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც ამ გადაწყვეტილებას ხელს შეუშლიდა. ეს იყო მიხეილ სააკაშვილის მმართველობის პერიოდი. რა უნდა იგივე ჯაბაიოსელიანს და თენგიზ კიტოვანს იმ პერიოდში, ხო? აი ეს ჩვენი პოლიტიკური კულტურის დეფიციტია. ჩვენმა საზოგადოებამ და ეხლა სხვა თემებზე ბერეჟასთან გამართობდი Facebook-ში ამ საკითხზე. აბა ჩვენ ძალიან გადავაშორეთ. ჩვენ 10 წუთი გადა 15 წუთი გადავაშორეთ ჩვენს პირდაპირეთ. ხო, კი ბატონო, და დაასრულებდა. ხო, ანუ მე ალბათ ბატონო ჰამლეტ რეზუმე რო გავაკეთო, რა თქმა უნდა თქვენს გააკეთებთ რეზუმირებას ამ გადაცემის. მე ვფიქრობ, ისევ თქვენ დაგესესხებით, ძალიან სწორი აქცენტი იყო ის, რომ ეს ყველაფერი რა ხდება ცუდი პირველ რიგში და კარგიც თუ კი ხდება, არის ჩვენი საზოგადოების პასუხისგებლობის ქვეშ. ჩვენი ბრალია ეს, კარგიც და ცუდიც, მაგრამ რადგან ბ
ბევრი ცუდი ხდება, კიდევ უფრო ჩვენი ბრალია ეს ამბავი. არა, გასწორებადი. ოდესში. რა თქმა უნდა, თუ კი ჩვენ საზოგადოებას რაღაც გარკვეულ ეტაპზე აღმოაჩნდება იმის უნარი, ნება, ძალაც და ინტერესიც, რომ ეს ყველაფერი შეცვალოს. არ არსებობს არანაირი ძლიერი ხელისუფალი, თუ კი საზოგადოება მის წინააღმდეგ იქნება. ვერ იქნება ესეთი ხელისუფალი ძლიერი, ვერასოდეს. ხელისუფალი იქნება ყოველთვის მორჩილი. საზოგადოების, თუ კი საზოგადოებას იქნება თავისი პრინციპები, ინტერესები, მოთხოვნები, სხვადასხვანაირი. ხო, ხელისუფლება სწორედ ეს არის. საზოგადოების ადეკვატური, მის ინტერესების ადეკვატური, ხო? ჩვენთან ხო აღარ პრინციპატი, დიქტატურა, რაღაცა მონარქია და ასე შემდეგ, თვითმპყრობელობა. ჩვენთან არის არჩევითი დემოკრატიის სახელმწიფო ინსტიტუცია. მაგრამ მოდი ასე შეხედავთ. მონები ქმნიან დიქტატორებს და არა დიქტატორები მონებს. ამიტომ ჩვენ ქვნით ამ სისტემას, სამწუხაროდ ეს გეთახვები რომ პოლიტიკური კულტურის ნაკლებობა, მაგრამ გაუნათლებლობა ქვია მაგას, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავათვით ცნობიერები და ესეთი ანდაზა არის, ხო? ქია დღევანდელი კონსტიტუციის ხალხის ქართულსა და ქართულ ანდაზად მონათლეს. არა, რუსულად არის, ესა ვარაბი თუ ჟანრანაკ ჩემ რაღაც ლებედი. არა, ქართულ ანდაზად. ქართულ ანდაზად. ქართულ ანდაზად. ეს ქართული არისო, მაგრამ ქართ აი, როდესაც ჩვენ აი ეს გავათვითცნობიერეთ, დღევანდელი კვერცხი გვიჩენია, აი მაშინ დაიღუპა ჩვენი საზოგადოება. იმიტომ რომ ხვალინდელ დღეზე თუ არ ფიქრობ, წარსულსაც მნიშვნელობა არ აქვს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული რესურსები გვაქვს, რომ ამ კრიზისიდან გამოვიდეთ. კრიზისის წინაშე ვდგება. ვინც არ უნდა გითხრას, რა სტატისტიკაც არ უნდა მიგვიყვანოს, როდესაც ერთი ნაწილი ასე უზომოდ ხარიბდება და უყურებთ ადამიანებს, აღარ შეუძლიათ ამ პროცენტების გადახდა. ესე იგი ფაქტურად ჩვენ ვიყავთ ერთ-ერთი უმდიდრესი რესპუბლიკა, უმდიდრესი, ყველაზე მეტი სასტატო საფუძვლები ჰქონდა და ყველაზე უბედურ დღეში ამ საბჭოთა კავშირის ყოფილი რესპუბლიკა ჩვენ ჩავარდა. ამდენს ეხლაც ყველაზე მდიდარი ვართ ერთულ მოსახლეზე, თუ ჩვენ მოვაქცევთ ჩვენი რესურსების კაპიტალიზაციას და ამას ესე იგი ვალუტა და ფულად ერთეულად ვაქცევთ. ეხლა თუ ესეთი მდიდრები ვართ, ასე ღარიბა და ასე უბედურ მდგომარეობაში რატომ უნდა ყოფილიყავთ და რატომ აღმოჩნდით? იმიტომ რომ არ გვიყო ქართველებს გონიერება და გამჭრიალება. არ ვიცი რატო ჩავაცივდი, მაგრამ იმიტომ რომ გიგა აგულაშვილი არის მინისტრი. აი, ეგეთი ინტერესს არ იყოთ მარტო კონკრეტულად ამაზე კი არ არის საუბარი. აი, იმაზე არის საუბარი, რომ აი კიტოვანზე ზუსტად და აგულაშვილი კიტოვანი. აი, ესეთი რაღაც უკაცრავად ბოდიშვიხტი წინ გარეწარი, ეხლა პერსონიფიცირებას არ, როდის გარეწარი ხდება პოლიტიკური თანამდებობის პირი, მაშინ ესე იქნება. პროცენტების შეჭამს, სიმდიდრეში სიღატაკე იქნება, კეთილ დღეობაში უბედურება იქნება და ასე შემდეგ. რაც ხდება დღეს ჩვენ ქვეყანაში. მე მინდა კიდევ ერთი და მე ესე იგი ჩვენ ვაჯამებთ, ხო? მე უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, ჩვენ ვარ და პასუხსაგებ ჩვენ ყოველ სიტყვაზე. ერთ-ერთი უმდრესი ერი ერთულ მოსახლეზე, თუ ჩვენ მოვახდეთ ჩვენი რესურსების კაპიტალიზაციას და გადავანაწილებთ თუნდაც 3 მილიონ ნახევარ ადამიანს. ეს არის ძალიან დიდი ასტრონომიული ცნობი, რომელიც არსებობს მოთხოვნილებად, ამას ჭირდება გონივრული გამოყენება. პლუს ამას ემატება და კარგად მოგეხსენება თქვენ და ჩვენს მაყურებელსა და მოსახლეობას, რომ ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობა არანაკლები სიმდიდრეა, ვიდრე ჩვენი ბუნებრივი რესურსები. ამას ემატება ისიც, რომ ჩვენ უნიკალური ფაუნა და ბუნება გაგვაჩნია. მსგავსი რამ ასეთ პატარა ტერიტორიაზე, რომ უდაბნოც იყოს, თებიც იყოს, გვაც იყოს და ყველაფერი არ არსებობს. პლუს ამას ემატება და ისიც, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი უნიჭიერესი ერი განსაკუთრებით ხელოვნებაში და დღეს ხელოვნებაში შოვება და შოუბიზნესში უფრო მეტი ფული ვიდრე წარმოებებში და ასე შემდეგ. დღეს ბატონოს ფასიანი ქაღალდების თამაშის წესები და ამ დროს ფასიანი ქაღალდები იმ შემთხვევაში შეიქმნება საქართველოს სააქციო საზოგადოებები წარმოქმნა და შექმნა შეუწყოს სახელმწიფო და თუ მოხდება კაპიტალიზაცია ჩვენი არსებული. ესე იგი ფაქტობრივად არაფერი არ კეთება იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება ამ დგომარეობა და გამ, თუმცა არსებობს რესურსი. ამიტომ მე დარწმუნებული რომ მომავალ მთავრობა და პარლამენტი, ვისაც ჩვენ ავიჩევთ, უნდა ვაიძულოს, სისტემა უნდა შეიქმნას, რომ როგორმე განვახორციელოთ ყველაზე სტრატეგიული პროექტი. ეს არის ჩვენი. მე ვფიქრობ, ცოტა ალბათ იუმორში, ცოტა რაღაცა პოლიტიკოს ხალხს უკეთია, იმიტომ რომ
თუ კი რაღაცა სწორად არ მოიქცეო, მივიდეს მოქალაქე, მოკიდოს ჰასტუკზე ხელი, ესე დაიხვიოს. მე საყელში ჩამოს. და პავლოვის წებით გააგროს იქ. გამოწევის მექანიზმი არა გაქვს, ორი ყველაზე კაი საბოლოო იქნება. არა, ეს არის გამოწევის ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც აი უკრაინაში გამოწევის მექანიზმი რო არ ქონდა, შედიოდნენ თამბოვის პირებთან, იღებდნენ ხელში და ნაგვის ბუნკერში დებდნენ ამ ადამიან, აგდებდნენ. იმიტომ დაემართა თველე რომ ნახეს არის ხარ და უკვე გადა დაიწყეს. გადავწდით უკვე. ხოდა დაიწყეს კი არა და თემიდანაც რაღაცის თქმა მინდოდა და დასრულე, მაგრამ ბატონო რომელი თქვენ ისე მოხატეთ ჩვენ ისე და ამავის ყარის რაღაც. თუნდაც რამე კარგი იყო ეს ყველაფერი. კი ბატონო, გემშვიდობებით მომავალ 4 შაბათამდე თუ მანამდე რამე შეიცვალა და სხვა დღესაც ჩავინიშნეთ ჩვენი გადაცემა, აუცილებლად გააგებინებთ. გვიყურეთ, უყურეთ ტელეკომპანია ახალ საქართველოს ნამდვილად არ წააგებ და მიდით არჩევნებზე რა თქმა უნდა. ახლა